საღამო მშვიდობისა. ეს არის ყველაზე ცხელი თოქ-შოუ ქართულ სატელევიზიო სივრცეში 100 გრადუსი ცელსიუსით. დღევანდელ გადაცემას დავარქვით +18. გადაცემა უფროსებისათვის. ეს სკანდალური ფოტოსესია ჩვენ მდინარე რიონის სანაპიროებიდან ჩვენ სატელევიზიო სტუდიაში გადმოვიტანეთ. ამ სკანდალური ფოტოსესიის შემდეგ ბევრი მოვლენა განვითარდა და ამის შესახებ თავად დღევანდელი ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ. ფოტოგრაფი რობერტო ქველინი, რომელიც ჩვენთან ერთად სტუდიაში იმყოფება და ასევე მისი მოდელი ფოტოობიექტივის მთავარი მუზა სოფო შადრიგინა. სოფო და რობერტო, ეს იყო საკმაოდ თამამი ფოტოსესია მდინარე რიონის სანაპიროებთან, აქ ბუნებრივია სტუდიაში, იმის გამო რომ მიუხედავად იმისა, რომ გადაცემას ახლავს თანდართული ტიტრი, რომ ეს არის გადაცემა უფროსებისათვის +18, შეიძლება ამ გადაცემას შემთხვევით უყუროს არასრულწლოვანობა, ბუნებრივია ფოტოსესიის ზუსტი ანალოგი სტუდიაში არ გადმოვიტანეთ და შენ იყავი საცურაო კოსტიუმებში, რატომ გადაწყვიტე რომ ესეთი თამამი ფოტოსესია გადაგეღო? ფოტოსესიის მიზეზი იყო ქუთაისში გამოცხადებული ფოტოკონკურსი, რომელსაც სახელად ერქვა მე და ჩემი ქალაქი და რობიმ უბრალოდ გამიმხილა თავის აზრი, რომ უნდა და მონაწილეობა და მთხოვა რომ რამე მოგვეფიქრებინა რამე ძალიან განსხვავებული რაღაც ფოტოს გადაღება და ძალიან შემთხვევით მოხდა ეს ყველაფერი, ძალიან სწრაფად და ძალიან ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა შენ კამერის წინ გაიხარე. კი. როგორ მიხვედი ამ თამამ გადაწყვეტილებამდე? ორი ჩიქარა. ხო, არა, როგორ არის იცით, რომ არ ვაპირებდი საერთოდ თავიდან ბოლომდე. იდეაში მქონდა, რომ უბრალოდ რიონზე გადაგვეღო ფოტოები, თეთრი ხიდის ქვეშ, თეთრ ქვებზე და მე ამას მოყვა, რომ გავიხადოთ და რაღაც. საქმე სწორედ მაგაშია საქმე, რომ მე არ მაქვს რაღაც ძალიან უნივერსალური და კარგი სხეული და მე ვიცი, რომ არ ვარ ესე ვიზუალურად ძალიან კარგი გოგო, მაგრამ არ მაინტერესებდა ხალხის აზრი, უბრალოდ ჩვენ რაღაც ერთობლივად შევთანხმდით და პრობლემა მართლა არაფერი არ იყო. გავიხადეთ. რობერტო, ამ ფოტოსესიის შემდეგ შენ შეგექმნა შენი სერიოზული პრობლემები. შენს მშობლიურ ქალაქში ეს ყველაფერი მიიღეს არაადეკვატურად და შენ ფიზიკურად გაგისორდნენ. დიახ, რა თქმა უნდა. როგორ მოხდა ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ რაც ტელევიზიით აჩვენეს ეს ფოტოსესია. შემდეგ ალბათ ხალხი ტელეეკრანებიდან ცნობდა, რომ ეს ფოტოსესია მე მოვაწყო და არ იყო ეს ქუთაისის ალბათ მისაღები. ან იყო ვინმესთვის, ან შეიძლება არ იყო და ალბათ აქედან მოდის მიზეზი. რომ ეს ეკრანზე ჩემი გამოჩენა. შენ დაგხვდნენ და ფიზიკურად გაგისორდნენ. კი, რა თქმა უნდა. აი ეს ის ფოტოგრაფია და შემდეგ სად მოხდა ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი მოხდა თეთრხიძე. ზუსტად აი იმ ტერიტორიაზე, სადაც ეს ფოტოსესია. ტაქსაჯის იმავე ადგილას, სადაც ფოტოსესია გადაიღე. რატომ? ხო, არ ვიცი, აი რატომ ამაც არ ვიცი. რას გეუბნებოდნენ მაშინ, როდესაც გწემდნენ? ცოტა რთული გასახსენებელია, ხო, არ ვიცი. რამდენი კაცი სცემდა, საინტერესოა. 4 ადამიანი სცემდა. 4 ადამიანი, ხედა. ქართველები? რა ბარბაროსობა, რა უბედურება. გასაგებია, ამ ადამიანებისათვის სრულად გაუგებარია ის პროტესტი, რომელიც რიგითმა ქუთაისელებმა გამოხატეს და ფოტოგრაფს ფიზიკურად გაუსწორდნენ. ეთერ კაკულიას მინდა ვკითხო, რატომ ისჯება საქართველოში თამამი გადაწყვეტილებები? იცით რა, მე ჯერ გაოგნებული ვარ საერთოდ, იცით? აი აქ რო ვარ საერთოდ, იცით რატო და დავიბენ ისე ქალბატონი რა ლამაზი სოფოა თანაც ისე მომეწონა რა. და რო გაიხადა რაღაც ისეთი ისე ვარ, იცით, გაოგნებული ვარ არა, როგორ თამამი გოგოა, რას ლაპარაკობ კაცო, სოფო გენაცვალე, როგორი ლამაზი ხარ რა, უღა გაიხდი, ახლა აღარ გინდა, იმიტომ რომ ჩაცული არის ძალიან ლამაზი რა, გახდილი ისე არ მომეწონა, არა სოფო? არა, იცით რა არის ქალბატონი, მე 20 წლის ვარ და ძალიან ადრეულ ასაკში მომიწა ყველაფერი და ის რომ ჩემი სხეული არ არის ძალიან ლამაზი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს არის იმის დამსახურება, რომ ძალიან ადრე მომიწია ორი შვილის გაჩენა, ორი შვილი ყავს სოფო გენაცვალე რა ლამაზი სოფო. არ განვიცდი რომ ძალიან ცუდი სხეული. ქალბატონო, რატომ ისჯება საქართველოში თამამი გადაწყვეტილებები? მით უმეტეს ამ ადამიანებს სურდათ რომ გადაიღოთ. არა, იცით რა, მე მგონი ეს პირველი შემთხვევა, რაღაც ესეთი ყოფილა მსგავსი შემთხვევა, რომ ეს ცემონ ადამიანი, იქ სხვა რამისთვის ცემეს მოეწონათ იქნებ, რა ვიცი, ახლა. არა, მას უთხრეს რისთვისაც უსწორდებოდა. მაგიტომ ეს რო გადაიღეთ, არ არის რაღაც ეგრე არ არის.
ესე არ არის მოგონილი აბსოლუტურად რა. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ საქართველოში ნასვამები იყვნენ ეთყობა რაღაც შეზარხოშებულები. ჩვენ 36 საუკუნის წინანდელი უშეპტები გვახსოვს ეგვიპტური. 25 საუკუნის ვენერა მილოსელის, აფროდიტეს ქანდაკებები. მე-17 საუკუნის ქრისტოფორო კასტელის დახატული ქართველი ელუკა ბერია 100-ჯერ ლამაზი ვენაცვალე. ეს არის ბავშვობა. ეს არის მოგონილი. თქვენ ისთვისაც დაგვიბარეთ, აი, თავარი თემა რაც იყო, უნდა იყოს თუ არა პროსტიტუცია, ეს სერიოზული ხალხი. გასაგებია, დავიწყოთ დისკუსია თემაზე. დიდი მადლობა სოფოს და რობერტოს იმისთვის, რომ იყვნენ ჩვენთან სტუდიაში. ჩვენ მათ მშვიდობებით. თამამი და ღია გადაწყვეტილებები საქართველოში ძალიან ხშირად ხდება განსჯის თემა. დღეს ჩვენ ამ სტუდიაში შევიკრიბეთ იმისთვის, რომ ვიმსჯელოთ, უნდა იყოს თუ არა საქართველოში პროსტიტუცია ლეგალური. ანუ მაშინ, როდესაც მეძავის მომსახურებით ადამიანი ყველაფრით ისარგებლებს ლეგალურად, ეს ყველაფერი ჩაჯდება კანონის ჩარჩოებში. რა პლუსები და რა მინუსები აქვს ამ ყველაფერს? ქალბატონო მზია, უნდა იყოს თუ არა საქართველოში ლეგალიზებული პროსტიტუცია? ძალიან ძნელია ჩვენ ქვეყანაში ამ თემაზე ლაპარაკი. მაგრამ ну მე თუ რახან მე მეკითხებით და მე გიპასუხებთ რომ რა თქმა უნდა იყოს. უნდა იყოს, იმიტომ რომ ახალგაზრდა კაცი დაზღვეულია, დაცულია. მერე კი ხანდახან ცოლათაც ირთავდნენ. მაგრამ ბედნიერი ოჯახიც ჰქონდათ სხვათა შორის, ვინც ამაზე მიდიოდა ხოლმე. მაგრამ მე ვთვლი რომ აუცილებელია. ბატონ თემურ, უნდა იყოს თუ არა საქართველოში ლეგალიზებული პროსტიტუცია? ანუ ეს ყველაფერი იყოს არა არაკანონიერი ქმედება, არამედ ბიზნესი. იმ პროსტიტუციას და იმ ქალბატონებს ძალიან მეწოდება სხვათა შორის და გული ძალიან მტკივა, რომ ჩვენს ქვეყანაში ესეა, მაგრამ ეგ მთელ დედამიწის პრობლემაა, რაც ადამი და ევა არსებობდა, იმის შემდეგ ეგ მოდის. მე რა მოხდა ამის გულისთვის რა? მაშინ ის თქვით 100,000-ობით ადამიანი რო შიმშილობს საქართველოში და უამრავი იხოცება, გინდა სპიდით, გინდა შიმშილით, იმაზე რატო არ იღებ ხმას? იმაზე ცალკე ჩაატარებ. ჩვენ ყველა თემაზე ვსაუბრობთ, ეს არის არენამწვავი დისკუსიებისთვის. მაშინ თუ გამოგაქვს ეგ თემა, ხო? ჯერ ის თემა ავიღოთ, კაცო. გასაგებია, ვიმსჯელოთ ბატონ თემურ, 3 ბლოკის განმავლობაში ვიმსჯელოთ ამ თემაზე, ვნახოთ რა პლუსები და რა მინუსებია და შემდეგ თავად საზოგადოებამ გადაწყვეტოს. ლევან ჩხაიძე სტუდიაში. სპეციალურად ამ გადაცემისათვის ამზადებდი რეპორტაჟს. ქონდა საშუალება რომ ჩაგეწერა ადამიანები, რომლებიც სექს ბიზნესში არიან ჩართულები და საკმაოდ სავალალო შედეგი შეიძლება ითქვას მივიღეთ ამ რეპორტაჟით, რადგანაც უბრალოდ შემაშფოთებელია ეს მდგომარეობა, რომელიც ღამის თბილისში ხდება. მოგვიყევი რა სერვისს თანხმდებიან ადამიანები, რომლებიც ქუჩაში გამოდიან და მამაკაცებს უწევენ მომსახურებას. ყველაზე შემაშფოთებელი სურათი, რომელიც გამოჩნდა ამ თემაზე მუშაობისას, არის ის, რომ ეს ქალბატონები, თქვათ, თანხის დამატების შემთხვევაში, იგივე 15-20 ლარის დამატების შემთხვევაში თანხმდებიან, რომ დაუცველ სექსუალურ კავშირზე განაცხადონ თანხმობა. ეს არის ძალიან მძიმე, რადგან ამ ადამიანებთან ჩვენ ვაკვირდებოდით დაახლოებით 2 ღამის განმავლობაში ამ ადამიანებს. მიდიან ყველა ასაკის ადამიანები, მათ შორის არასრულწლოვნებიც. იგივე ეს ადამიანები არ არიან არანაირად დაცულები. მე ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც მივედი მათთან და გავეცანი, ასე ვთქვათ, კლიენტის სახელით. რიგით მომხმარებლად ამ ადამიანებს შევთავაზე 10 ლარის დამატება, ნუ მეორეს 15 ლარის დამატება და არანაირი პრობლემა არ მქონია, რომ მათთან, თქვათ, მქონოდა დაუცველი სექსუალური კავშირი. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რადგან თუ დააკვირდებით, მე ვაკვირდებოდი დაახლოებით 3-4 საათის განმავლობაში ამ ადამიანებს და მათთან მიდის ყველა ასაკის და სოციალური ფენის წარმომადგენელი. დაახოთ მოდით ლევან ჩხაიძის მიერ მომზადებული რეპორტაჟი ამ თემაზე. ღამის საათებში ასეთი ვაჭრობის სცენებს თბილისის ცენტრალურ უბნებში ხშირად შეხვდებით. ფასების სერვისის მიხედვით განსხვავებულია. არჩევანი კი ფართო. 70 ლარი ერთი საათი, სასტუმროებამდე. ხო, 70 ლარი რა შედის? ჩვეულებრივისაც. ერთხელ? ერთი საათი რამდენს მოსწრებ? ერთ საათში? რამდენს მოსწრებ შემიძლია რა? ეცი რა მაინტერესებს, მინეტი? მინეტი რა დამჯდება ეს? არ გაკეთე. ხო, ფეხითა ვარ, მაგრამ ტაქსის ფული მე. ტაქსი არ გინდა ქვია სასტუმრო. რომელი? რამდენი გაქვს შენ? აი თანხა ალალად მითხარი რა. საათი ჩვენ დავდივართ 100 სასტუმროიანა და აი კაცურად მითხარი რამდენი გაქვს და მე უკვე გადავწყვეტე იაფიანში წავყვანი თუ ჯურია სასტუმროში. აი ალალად გეუბნები. 20 ლარი მაქვს სულ. და 20 ლარი რა უნდა გააკეთო? არა. 20 ლარი რა უნდა? 100 ლარში რა შედის? ჩვეულებრივი სექსი. კაი აი მოფერებ. ჩაგეყრე მოგიბერე მეტი რა. მინაკი თუ იქნება 40 და სექსი თუ იქნება 60. ორივე ერთად?
ორივე ერთად ხედავთ. მინეტიც და სექსიც. ორივე ერთად. 40 ნაკლები არ იქნება. მათი სამუშაო დაღამების შემდეგ იწყება. მომხმარებელთა სპექტრი ფართო. ასაკი 16-დან 60 წლის ჩათვლით. 100 გრადუსი ცელსიუსი ყველა გადაღებას ფარულად აწარმოებს, რადგან მეძავებს ღიად გამოჩენა არ სურთ. დაფიქსირება არც მათი კლიენტების ინტერესებში შედის, მაგრამ ეგრეთ წოდებული არაელიტარული მეძავების კლიენტურა თითქმის ყველა სოციალურ ფენას მოიცავს. ჩვენ შეგნებულად არ გიჩვენებთ იმ ძვირად ღირებულ ავტომობილებს, რომლებიც ამ ადგილებში დავაფიქსირეთ, რადგან არ გვინდა რომ რომელიმე ოჯახის წევრმა მეძავთან საკუთარი მეუღლის მანქანა ამოიცნოს. აქ მუდმივად ფასებზე და სერვისის მრავალფეროვნებაზე მიდის საუბარი, თუმცა ყველაზე საგანგაშო იმ გამოკითხვის შედეგებია, რომელიც სპეციალურად გადაცემისთვის ჩავატარეთ. ქუჩაში მომუშავე 3 მეძავიდან, რომლებსაც რიგითი კლიენტის სახელით გავეცანით, 2-მა დაუცველ სექსუალურ კავშირზე თანხმობა განაცხადა. ისინი ამბობდნენ, რომ გვენდობიან და ჩვენ შეგვიძლია გარანტირებულად ვიგრძნოთ თავი უსაფრთხოდ. ურეზინოთ? მე დავიბან, იმიტომ არის კაი საკუთრებაში. 30 ლარი უნდა. 100 ლარად ურეზინოთ? ხო, კარგი, არ არის პრობლემა. ჩვენთან პრობლემა არ არის. ესე იგი 100 ლარად ურეზინოთ? ხალი ვარ, მე ახლა ყველა მიცნობს, საქმესაც ავნები, თუ უნანას მიძახო. ჩვენთან პრობლემა არ არის, ჩვენ თავზე მე ფაქტით გებოდი. ამიგესი ხარ. ურეზინოთ? რეზერვატორი. ჰა? რეზერვატორი. ურეზინოთ არა? რატო? აუ, დეფერტ 10 ლარს. კაგაი 15 მეტი არა მაქვს რა. ეს არის 2010 წელს გადაღებული ვიდეო მასალა, რომელიც ტელეიმედის არქივში ინახება. სიტუაცია ფაქტობრივად უცვლელია. მოკლე მოსახლეობა გნება თუ სახელმწიფო? მოკლეში და ხანგრძლივში რა იგულისხმება? ხანგრძლივში იგულისხმება მთლიანი მომსახურება. მე ვიცი მინეტე, ვიცი ჟონეტე, ვიცი კამასოტა, ვიცი იოგა, სექსისტებები და პროფესიონალებია რა. 50 ლარი და მანქანაში 20 ლარი იქნება. სადმე ხომ არ გაგვესეირნა ერთად? კიდევ ერთი საგანგაშო სურათი, რომელიც მაშინ ჩვენს ობიექტივში მოხვდა, ქალების პარალელურად კაცი მეძავების არსებობა იყო. თუმცა უფრო შემზარავი იყო 15 წლის ბიჭის ისტორია, რომელიც უფროს მეგობართან ერთად სხეულით ვაჭრობდა. თბილად გილას? ჰა? თბილად გილას? ხო, რავი, შეიძლება. მე სად? რავი, სახლი გააქვთ? სახლი კინო ხომ, სახლში არის. არა, ფული არაა პრობლემა. რა, სახლში არიან ჩვენ. ისე რამდენი უნდა გადავიხადო? 20 ლარი. ჰა? 20 ლარი და გააჩნია რაში? თქვენი სახელი? ჩემი სახელი რომელი? ნამდვილი თუ? ნამდვილი როზა. ნამდვილი? ზიზი და ისე? ზურამ ქვია. შენ რა ქვია? მე კა. მეორე გიორგი. და შენ ცოტა პატარა რო ხარ, პრობლემა არ გექნება? მე 18-ის ხდები და არანაირ პრობლემა. აუ ისე შენ ხო სახლში ხარ, წასასვლელი. ჰა? სახლში ხო ხარ, წასასვლელი. ჩვენ არა გაცნობია. რომელია საათი? 2-ზე 3-ზე. და შენ მე პრობლემა არ გქონდეს ჩვენთან ერთად რო დაგინახავ, ჩვენ ახლა დიდები ვარ. შენ ხო დიდი ხარ, რა ვიცი. არა. სხვადასხვა მიმდინარეობა, ფასები და მრავალფეროვანი სერვისი. ამ ყველაფრის საკუთარი თვალით ხილვა თქვენ ღამით თბილისის რამდენიმე მონაკვეთში შეგიძლიათ. ეს ყველაფერი ხდება ღამით საქართველოს დედაქალაქში, ასეთი სერვისები, რომელსაც ქუჩაში მყოფი მეძავები სთავაზობენ ადამიანებს, რომლებიც მათ სთხოვენ მომსახურებას. გია ჯაჯანიძესთან მინდა გადავიდე კითხვით. გია, რა პლუსები და მინუსები აქვს პროსტიტუციის ლეგალიზაციას? რა შეიძლება მოხდეს ქვეყანაში იმ შემთხვევაში, თუ პროსტიტუცია იქნება ლეგალური, იქნებიან თორაბეროდ უფრო დაცულები ადამიანები, რომლებიც ამ სერვისით სარგებლობენ? მე მაქვს ორი რადიკალური განსხვავებული აზრი. ფიქრობ, თუ იქნება ლეგალიზებული ეს ყველაფერი, აი ეს ქუჩის ესე დავარქვათ, ქუჩაში მომსახურე ეს ადამიანები, მე ვფიქრობ, რომ არ აიკრძალება ეს, იმიტომ რომ ქუჩას თავის მომხმარებელი ეყოლება. ნუ შედარებით ვფიქრობ, უფრო კომფორტული იქნება, უფრო დაცული იქნება, თუნდაც ის ადამიანი, ვისაც აქვს ფული, რომ გადაიხადოს და დაცული იყოს, მე ვფიქრობ, რომ ლეგალური უნდა იყოს. მე უყურებდი ბატონ თემურს და მე
აბსოლუტურად გასაგებია ჩემთვის მისი აღშფოთება. უბრალოდ რა არის, იცით, საქართველოში ძალიან მტკივნეული იქნება ამ თემაზე საუბარი. მე არაერთი რეპორტაჟი გამიკეთებია ამ ადამიანებთან, ვინც ქუჩაში დგას და სხეულით ვაჭრობს. აქ არის ძალიან უცნაური ამბავი. როცა მე მათ ვესაუბრებოდი და უთხარი, რომ თქვენ აქ დგომას ხო შეიძლება რომ აითვისოთ პროფესია, იმუშაოთ, მეტი შემოსავალი გექნებათ. მათ ეს არ უნდათ და სხვათა შორის ისინი მათი პროფესია. მათ უნდათ რომ იყოს ეს არ ვიცი როგორ თქვა, მათი უფლებები იყოს დაცული და მათ უნდათ რომ ეს იყოს კანონიერი. ანუ თუ დღეს არის თავისუფლება, თუ ჩვენ ისინი გვეცოდებიან, თუ მათ ესეთი მიდგომა აქვთ, რომ მათ უნდათ ქუჩაში დგომა და უნდათ ეს ვიღაცისთვის ფეხების აწევა უფრო ადვილია, ვიდრე დაუშვათ ღუმელთა დგომა და დამცხოვრების ცხობა. და მაშინ ამ ადამიანებს რა უყოთ? ბატონზაზა, გავიდეთ ახლა ჩვენ ერთად აქედან, მოუწოდოთ რომ ისინი წავიდნენ დაადგნენ სწორ გზას, პირობას გაძლევ რომ ფურთხებით გამოგვაგდებს. მე არ მithქვამს ესე იგი ჩემი ნათქვამი ვერ გაგიგიათ. არა, ხო გიმეორებაში. იყო არის იქნება ტაშნე უკრავ და ნუ მოუწონებ. არც შეუშალო ხელი, არც დაიჭირო, არც დახვრიტო. რა ადამიანს ორდერი გამოუწევ რომ ბეჭი დაუთხა? არ შევს ბატონზაზა, ეს იყოს რეგულირებული ეს ყველაფერი. ორდერი უგუნაოს გამოუწევ, ხო? საგიდან გამოუშვათ, ხალხი და ორდერი მივიცეთ თავისუფლების. ბატონზაზა, არ შევს ეს ყველაფერი. არიან ისედაც ორდერი. არ შევს ეს ყველაფერი იყოს. ის სული არის, ის სული არის უკვე. ახლა როცა მიდის იქ, გაჭირვებით ვინც არის და სოციალურად ვინც არის. და როგორ უნდა გავყოთ ეს ყველაფერი? როგორ უნდა დავადგინოთ? კითხე, მიდი ბიოგრაფია კითხე, რატო ხარ აქ? ან მეზობელი. მეცაების ბიოგრაფიის გამოკვლევა უნდა დაიწყოს. ან ძმა არ ყავს, არ უნდა გამოკითხო რა. აი, მეკითხები ბატონ ექიმს. ღმერთმა დამიფაროს არჩეულ მართლაც სხვაგვარად. თქვენ ძალიან პროფესიულად ბრძანეთ, მაგრამ ღმერთმა დამიფაროს, მოდი ჟირდით. თქვენიანი ვინმე ქალიშვილი გინდათ წავიდეს ბაგზაზე. ხო, არ გინდათ. გასაგებია, ჩვენ ამაზე არ ვშელოთ, ბატონზაზე ესენი უნდა წავიდნენ თუ არ უნდა წავიდნენ, ჩვენ ვშელოთ უნდა. როგორ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის რეგულაცია? ხო, ნატაშა ასტოვა ერთხელ შეეშალა, ხო, კულაგინთან. და მთელი რომანი დაწერა ტოლსტოიმ. მაშინ ანა კარენინას არ იყო კაი ქალი, არა. ესე იგი სიყვარულის ბატონზაზე ჩვენ სხვადასხვა თემებზე ვსაუბრობთ. ჩვენ ვსაუბრობთ არსებული პრობლემა როგორ მოვაგვაროთ. ორდერიან კახპობის და პროსტიტუციის ნებას ის სამუდამოდ მოკტა მაშინ სიყვარული. მაშინ მასთან უკვე რომზე მივიდეს დაუშვათ სიტყვაზე ვამბობ გიდე მოპასანის გვირია მოინდომოს გამოყვანა იქიდან ის აღარ იქნება ღირსში იმან თუ არ ჩაიტოვა სულში ისე როგორც არის დოსტოევსკის დანაშაულდა საჯელში უწმინდესია ქალი მაგრამ გადის ქუჩაში და ბოზია გაჭირების გამო მაგრამ შენ ის ორდერიანი არ არის იმან სახელმწიფოსთან არ მივიდა არ გამოართვა ისიც მე ორდერიანი ვარ ისიც მე გასაგებია რომ გამოართვას რა მოხდება ბატონზაზა რომ გამოართვას რა მოხდება ამით არაფერი გითხარით უკვე ამდიხარ სულში ჩაფურთხება და თან ორდერის დარტყმა მართალია მეტი რა ვთქვა გასო ბრავო ნუ და ქართული არ ვიცი ნახიბრაზე შოთა სტუდიაში არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები იმყოფებიან რომლებიც ქუჩაში ამ ადამიანებთან მუშაობენ არ ყვევენ მათ მდგომარეობას, როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა, რამდენად სავალალოა ის ინფექციები, რომლის მატარებლებიც ისინი არიან. ქალბატონო მაია, რამდენად საგანგაშოა მდგომარეობა თქვენ ამ ადამიანებთან გაქვთ ხშირი კონტაქტი? 12 წელია ჩვენ მუშაობთ ამ ადამიანებთან. ჩემი კოლეგები მუშაობთ ქუჩებში და ვატარებთ ტრენინგებს, გვაქვს სამუშაო შეხვედრები ამ ადამიანებთან, რომ მათ ქცევა შეიცვალონ და მათი ურთიერთობა იყოს დაცული. მე მინდა გითხრათ, რომ აი ეს მეძავის პრობლემა ნაკლებად არის ჩემ თვალში, რამდენადაც უფრო არის კლიენტის მომხმარებლის პრობლემა, როცა ის ზედმეტ თანხას თავაზობს უსაფრთხო სქესობრივ მომსახურებაში. ამდენად საზოგადოება, ჩვენი ორგანიზაცია, ვთქვათ, იგივე შიცის ცენტრთან დახმარებით, იგივე კანონ ინსტიტუტთან დახმარებით, ესენი არის საჯარო, ასე ვთქვათ, ინსტიტუტები, რომლებიც ჩვენ გვეხმარებიან და ერთობლივად მუშაობთ, ვაკეთებთ ტესტირებას, ვატარებთ მკურნალობას და კომპლექსურად უდგებით ამ ადამიანებს და არა მარტო ამ ადამიანებს. გამოკვლევებს, რამდენად ხშირია შემთხვევები, როდესაც ეს ადამიანები არიან ინფიცირებულები და არიან საშიში ვირუსის მატარებლები? რომელი ვირუსების? იმიტომ რომ ჩვენ არასერიოზულად ვილაპარაკებთ თუ გეტყვით, რომ რაღაც ქლამიდიოზი მაგალითად გავრცელებული არის ახალგაზრდა
წყვილებში საქართველოში თავი გავანებოთ პროსტიტუციას იმ პროცენტით, რა პროცენტითაც არ არის ალბათ გავრცელებული ძალიან ბევრ ქვეყანაში, მაგრამ არ არის დაკავშირებული პირდაპირ იმ ქცევასთან, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. ხო? ანუ კონკრეტულად რა, მე შემიძლია გითხრათ განსაკუთრებით საშიშ დაავადებებზე, ისეთი მაჩვენებელი, როგორიცაა HIV ინფექცია, C ვირუსული ჰეპატიტი და ასე შემდეგი, არც ისე მაღალია პროცენტულად, რომ ვთქვათ, რომ გარკვეულწილად საგანგაშოდ განსხვავდებიან ზოგადი მოსახლეობისგან. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. გისმენთ ბატონ თემურ, თქვენ გიდეთ. ბატონო, არა, მე მინდოდა დამესვა კითხვა. იქვე უსვამთ თქვენ კითხვას თუ რა მაიძულა ისინი დამდგარიყვნენ ამ გზაზე. საინტერესოა და კიდევ ერთი. ქვეყნები, სადაც ლეგალიზებულია, ხომ, პროსტიტუცია. ნუ თუ HIV ინფექცია ამოწურულია, ანდაც ათაშანგი, ანდაც ხლამიდიოზი, აღარ არსებობს. ნება მომენტით გიპასუხოთ. კი ბატონო. რაც შეეხება ქვეყნებს, სადაც ლეგალიზაცია უკვე დიდი ხანი არის განვითარებული ქვეყნები, ვერც ერთი ვერ ადასტურებს, რომ ლეგალიზაციამ გამოიწვია დაავადებათა სტატისტიკურად გავრცელების ან კლება, ან მატება. მეც გეტყვით, ძალიან ესეთი ფორმატი არის, რა არის ლეგალიზება. თურქეთში სიტყვაზე ვამბობ, თუმცა სხვა ქვეყანას ვიტყვი. თურქეთში პროსტიტუცია არის ლეგალიზებული. კი. და აი აღრიცხული მუშაკები, ესე დავარქვათ, მთლიანად იმ მასიდან, ვინც პროსტიტუციითაა დაკავებული, შეადგენენ 30%-ს ნაკლებს. ჩვენ გამოშვების მეორე ნაწილში გიჩვენებთ, როგორია დასავლური გამოცდილება, რა ხდება დასავლეთში ამ მხრივ. ჩვენი კორესპონდენტი თამარ გედევანიშვილი სპეციალური დღევანდელი ჩვენი გადაცემისათვის გერმანიაში ჩავიდა და მის რეპორტაჟს ნახავთ გადაცემის მეორე ნაწილში. მინდა ვკითხო მაკა შალიკაშვილს. მაკა, საჭიროა თუ არა საქართველოში პროსტიტუციის ლეგალიზაცია? ვიცით. პრაშო მე ცოტა ჩემს მდგომარეობას მე მსახიობი ყველა მიცის, ხო? ძალიან მიყვარს პოეზია. აგირებ ხა დაგირებ ყველაფერს. შეიძლება ფორმატიც აბრიო შენი გადაცემის და გითხრა ჩემი ასე ვთქვათ, შინაგანი მდგომარეობა გადმოცე, შეიძლება აქ ამ თემასთან დაკავშირებით არავინ არ მიწყენს ამას. გენიალური და ძალიან დიდი ტერენტი გრანერის ლექსი წავიკითხო შეიძლება. კი ბატონო, გისმენთ. ეს შემოდგომა და ეს მინდორი მიხმობს უმიზნო ხეტიალისთვის. მაღლა გაფრენა მე მოვინდომე, რადგან მიწაზე სული არ ეცდის. შრება სისხლისგან გული აუზი და მიპყრობს ქუჩავი თაფლი ფუტკარს. თითქმის ყოველ დღე სასაფლაოზე ხვდები მათხოვარს და პროსტიტუტკას. ახლაც გარშემო მძიმე წამია. ახლაც ქარში ვარ, თავს ვერ ვუშველე და ვესალმები იმ ადამიანს, ვისაც სრემლები ლოყას უსველებს. და მაგონდება ისე ვიზღამე, როცა მეძინა სანაგვე ყუთში. ახლა ქარია, ტირის არღანი და მოწყენილი ზის თუთი ყუში. შენ დედამიწა უფრო მაშინებ, როცა ოცნებით ზეცას მოვიარ. წმინდაო ღმერთო, რად გამაჩინე მე ხომ სიცოცხლე არ მithოვია, ისევ ქარია. ვიღაც ფიქრდება და ჩემ საფთავთან ის დაფიქრდება. აპლოდისმენტები. ბატონო არჩევ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი ხნის წინ თქვენ იყავით ერთ-ერთი პირველი, ვინც საქართველოს შემოიტანა დამცავი საშუალებები. რის შემდეგაც ქვეყანაში შემცირდა სტატისტიკა, იგივე დაავადებების და იკლო აბორტების რიცხვმა. დღეს, როდესაც ვსვავთ კითხვას, +18 გადაცემა დიდებისათვის, საჭიროა თუ არა ქვეყანაში პროსტიტუციის ლეგალიზაცია? როგორია თქვენი პასუხი? ყოველ დღე მაქვს შეხება ქალის ჯანმრთელობასთან. და როცა უყურებ მათ მდგომარეობას, მათ სიდუხჭირეს და ამას გარდა კიდევ 10 წლის განმავლობაში ჯანდაცვის საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტი გახდით და დავდიოდი და ერთ-ერთი ფრაგმენტი ევროპის ქვეყნებში იყო ქალის უფლებების დაცვა, მათ შორის მეძავეების. სხვათა შორის სწორია ის მოსაზრება, რომ მეძავება, მე მგონი შეურაცხყოფელი გამოთქმა, ალბათ უფრო თანამედროვე სქესობრივი მუშაკები. და ისეთი შთაბეჭდილება დამრჩა, რომ ისეთ ქვეყნებში, სადაც ლეგალიზებულია პროსტიტუცია, ეს კაცობრიობის უძველესი პროფესია. იქაური სქესობრივი მუშაკები უფრო ჯანმრთელები არიან და უფრო ბედნიერები ვიდრე ესე. ისინი არიან პროფკავშირების წევრები, ისინი იღებენ სტაბილურ ხელფასს, მათ ყავთ დამცველი პირები, უბატონოდ ხმას ვერავინ ვერ გასცემთ, ვერავინ შეურაცხყოფას ვერ მიაყენებს
თავისი დრო აქვს, როცა იწყებენ მუშაობას, როცა ამთავრებენ, ნორმალური რეჟიმი აქვს. აქედან გამომდინარე, რომ დამჭა ესეთი შტაბეჭდილება, რომ ჩვენთვის როგორც ქალების უფლებებისა და მათი ჯანმრთელობის დაცვის სპეციალისტ და არა მე არ ვეხები აბსოლუტურად მორალურ მხარეს. პროსტიტუცია ალბათ ამორალური. მე არ ვეხები იმას, მე მხოლოდ ჯანმრთელობის საკითხს ვაკეთებ. მათი ჯანმრთელობისათვის სქესობრივი მუშაკებისა და მათი კლიენტების ჯანმრთელობისათვის სქესობრივი გარდამავალი დაავადების გავრცელების თვალსაზრისით გაცილებით უკეთესია რომ პროსტიტუცია იყოს ლეგალური ისევე როგორც ჩვენი ცხოვრების მეორე საშინელება ავადსახსენებელი აბორტი. მე ბოდის ვიხდი აი აქ ზიან ბალღები, აი ჩვენი მომავალი თაობა, რომელიც უნდა მოესწროს ამ პროსტიტუციას თუ არა პროსტიტუციას. კითხოთ ძალიან რომ გაგიჭირდებათ გახდებით პროსტიტუციის წარმომადგენლები. ეს არაფერი შუაში არ არის. ეს არაფერი შუაში არ არის. როგორ გეკადრება? აწიეთ ხელი. მე დავსვამ კითხვას. ერთი წუთით. ბატონო, ძალიან ხო თუ რავის თუ მივაყენებ შეურაცხყოფას. არ ვაყენებ შეურაცხყოფას. ჩვენ სვავთ კითხვას დარბაზში. ვინაწია? მეკითხები დარბაზს. ვინ არის მომხრე, რომ საქართველოში პროსტიტუცია იყოს ლეგალიზებული? თქვენი არჩევანი გამოხატეთ ხელისაწევით. დარბაზში არავინ არ არის მომხრე იყოს პროსტიტუცია ლეგალიზებული. აი ჩვენი ახალგაზრდა, აი საქართველოს ხმა. დავით კაცალაუსთან მინდა გადავიდოთ კითხვით. და ჩვენ მოვისმინეთ აქ პლუსები და მინუსები. ეს ბუნებრივი არის, ჩვეულებრივი გამოძახილი. ჩვენ ვცხოვრობთ საქართველოში და ძალიან რთულია ტაბუდადებულ თემებზე ისაუბრო. მაინტერესებს შენი მოსაზრება, საჭიროა თუ არა პროსტიტუციის ლეგალიზაცია, თუნდაც იმიტომ, რომ ადამიანები, რომლებიც ქუჩაში შეიძლება სულაც დალხენილი ცხოვრების გამო არ გადიან და არ იღებენ ამ გადაწყვეტილებას, იყვნენ უფრო დაცულები. გასაგებია, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას, დიდი მადლობა ამ გადაცემაში მოწვევისთვის და გისმენდით ყველას აზრი, ჩემთვის მისაღებია, გასაგებია, თქვენი აღშფოთებაც არა აღშფოთებული ვარ. ეპიცები ემოციური ვარ. ვიცი, ემოციური აღშფოთება იყო და აბსოლუტურად გავიგე მე და მეც დავიმუხტე ზუსტად ესე როგორც თქვენ. მაგრამ ახლა ჩემ ვიტყვი ჩემს აზრს, ჩემს დამოკიდებულებას. დამოკიდებულება სიმართლე რო გითხრათ აბსოლუტურად ნეიტრალური მაქვს, იმიტომ რომ ეს პრობლემა, მოვლენა საზოგადოებრივი, რაც პროფესია როგორც გნებავთ ისე დაარქვით. არსებობს იმდენი ხანი, რამდენი ხანის ადამიანი ყველაზე უძველესი პროფესია. ძველი პროფესია. ჩვენ იმით რომ ამაზე არ ვისაუბრებთ, ამას ლეგალიზაციას არ გაუკეთებთ, იგნორს გაუკეთებთ, ამას ხო ეს პრობლემა არ მოგვარდება. ანუ ჯობია ალბათ მაინც ვისაუბროთ ამ თემაზე და იცით რა არის რამოდენიმე ხერხი, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს, ან გადაწყდეს. ამის ამოძირკვა არ მოხდება. მე ვწმუნდით, იმიტომ რომ ვერავინ აქამდე ვერ მოახერხა. შესაბამისად არის რადიკალური გზა, რაც ხდება ირანში, როდესაც პროსტიტუციის ასე ვთქვათ, წარმომადგენლებს ქვევით კლავენ. ეს ერთი და იქ ფაქტიურად ეს პრობლემა მოგვარებული არის, მაგრამ ჩემი აზრით მაინც ელიტარული პროსტიტუცია იარსებებს. მე მოგატია დათო, ბატონო ზაზა, თქვენ მომხრე ხართ, თუნდაც ირანული მოდელი რომ იყოს საქართველოში, როდესაც პროსტიტუციის ბიზნესი დაკავებულ ადამიანებს ჩაქოლვის განაჩენს გამოუტანენ. ირანი არის ფირდოუსის სამშობლო. სიყვარული თუ ისის ვინმე და პოეზია, ისის ირანი. ისინი ბოზობას და პროსტიტუციას გზალებენ, სიყვარულს არა. იმ ყველაზე საშინელ ვარიანტშიც კი რაც დღეს აქვთ. ბატონო ზაზა, მაგრამ მიუღებელია, მაგრამ ისინი პროსტიტუცია არის სიყვარულის ლელობა, ხელობა, როგორ უნდა მოკლა შენ სულში და სხვის სულში და მით უმეტეს ისინი ავრცელებენ შეგნებულად ავადმყოფობას. შეგნებულად ის ორგანიზი პროსტიტუცია ირანში რომელსაც ჩვენ საუბრობდით, პროსტიტუცია კრიმინალიზებულია, მაგრამ კომუფლიჟირებული რა ფორმით? არსებობს ესეთი რიტუალური ფორმა, ქვია მეუღლე ერთი ღამით. შეგიძლიათ ფული გადაიხადოთ, ოფიციალურად მოიყვანოთ მეუღლეთ, დილით უთხრათ, კარგად ბრძანდებოდე ჩვენ ამ თანხაში გავატარეთ კარგად დრო. კოლუმბიაში, სადაც აკრძალულია და ეს არის კათოლიკური ქვეყანა, ძიმეთ ესე მორწმუნე ქვეყანა, იქ პროსტიტუციის პროცენტი
ძალიან დიდი არის. ფილიპინები, სადაც აკრძალულია პროსტიტუცია, წარმოადგენს სექს ბიზნესის ძირითად კერას, ინდუსტრიას, ესე ვთქვათ, ტურისტებისთვის დაინტერესების სფეროს. ჩინეთში, სადაც კრიმინალიზებულია, კომუფლაჟირებულია, შედით ნებისმიერ კაბინეტში, რომელსაც აწერია სამასაჟო კაბინეტი. მასაჟის მეტი ყველაფერი დაგხვდებათ იქ. რაც შეეხება კრიმინალიზაცია, ლეგალიზაციას ეს. ამის შესახებ გამოშვების მეორე ნაწილში ვისაუბრებთ. ეს არის ყველაზე ცხელი ток-შოუ ქართულ სატელევიზიო სივრცეში. გადაცემის მეორე ნაწილში თამარ გედევანიშვილის სპეციალური რეპორტაჟი ბონიდან. ის თავად ჩავიდა და ნახა, როგორ არის ეს ყველაფერი მოწესრიგებული მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე განვითარებულ ქვეყანაში და მოვისმენთ ინტერვიუს ქალბატონთან, რომელიც 25 წლის განმავლობაში სექს მუშაკი იყო, ახლა კი თავად შექმნა სექს მუშაკების პროფკავშირები. რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში ბრუნდებით. ეს არის ყველაზე ცხელი ток-შოუ ქართულ სატელევიზიო სივრცეში. +18 დღევანდელი ჩვენი გადაცემის მთავარი თემაა. საუბრობთ თემებზე, რომელიც საზოგადოებაში დაბოდადებულია, თუმცა აქტუალურობიდან გამომდინარე საჭიროებს საჯარო დისკუსიას. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ ქვეყნებზე, სადაც პროსტიტუცია ლეგალიზებულია. სპეციალურად დღევანდელი ეთერისათვის თამარ გედევანიშვილი გერმანიაში ჩავიდა და გაარკვია, როგორია პროსტიტუციის ლეგალიზებული მოდელი. თამარ გედევანიშვილს ვთხოვ სტუდიაში. სახელმძღვანელო, რომელიც გამოსცა ქალმა, რომელიც თავად იყო 25 წლის განმავლობაში მეძავი და ეს არ არის, არავინ იფიქროს, რომ ეს არის იაფასიანი პორნოგრაფია, ეს არის სახელმძღვანელო, სადაც ის ესაუბრება ქალებს, როგორ დაიცვან თავი აგრესიული კლიენტებისგან, როგორ დაიცვან თავი, რა ვიცი, ნარკოტიკებისგან და როგორ დაიცვან თავი სხვადასხვა დაავადებებისგან. ეს ინტერვიუ ჩვენ მოვისმენთ თამუნა სპეციალურად ჩვენთვის ექსკლუზიური ინტერვიუ თამარ გედევანიშვილმა ჩამოგვიტანა ის არა მხოლოდ გერმანიაში, არამედ ჰოლანდიაშიც იმყოფებოდა. თამუნა დავიწყოთ თავდაპირველად გერმანიით, სადაც პროსტიტუცია არის ლეგალიზებული თავიდან ბოლომდე. ანუ მაყურებელს მინდა უთხრა, რომ სოფლიოში არსებობს პროსტიტუციის ლეგალიზაციის ორი მოდელი. პირველი, როდესაც ლეგალიზებული არის ბორდელები, მეორე, როდესაც ლეგალიზებული არის ქუჩის პროსტიტუციაც და მესამე ვარიანტი, სადაც ყველაფერი არის აკრძალული. გერმანიაში არის ლეგალიზებული როგორც ბორდელები, ასევე ქუჩის პროსტიტუცია. რეალურად რატომ გადაწყვეტა გერმანიამ, რომ მოეხდინა პროსტიტუციის ლეგალიზაცია? გადაწყვეტილება მიიღო ბონის მუნიციპალიტეტმა და გადაწყვეტილების მიზეზი იყო ძალიან მარტივი და ერთადერთი, რომ ბიუჯეტი შევსებულიყო ლეგალური თანხებით. გერმანიაში ვარაუდობენ, რომ ამ გადასახადით შეძლებენ ამოიღონ წელიწადში 300,000 евро. თუმცა აქვე ქუჩის ეს არ საუბარი არის ქუჩის პროსტიტუციაზე. ქუჩის მეძავების უფლებები არ ილახება, მათ შეუძლიათ კონფიდენციალურად გადაიხადონ 6 евро ისეთივე აპარატში მოსაკრებელი, ისეთივე აპარატში, როგორც არის მანქანების პარკირებისთვის დამონტაჟებული აპარატი და 6 евро სანაცვლოდ იდგნენ პანელზე მთელი ღამის განმავლობაში და იქ არავინ არ გაუკონტროლებთ მათ, რამდენ კლიენტს მიიღებენ და არ დაიბეგრებიან. მაგრამ ერთი წამი მინდა დავამატო. ბონში ხელისუფლების გადაწყვეტილებას მოყვა პროტესტი მოქალაქეების მხრიდან და რატომ? მოქალაქეები ფიქრობენ, რომ მეძავები ისედაც სოციალურად მძიმე მდგომარეობაში არიან და მათთვის დამატებითი გადასახადის დაკისრება იქნება ძალიან რთული. თუმცა ისინი არ არიან წინააღმდეგი ბუნებრივი პროსტიტუციის ლეგალიზაციას. გასაგებია. იმდენად ცოტა ვართ ქართველები, ყველა რო გავუზდეთ ბიუჯეტს მაინც ვერ შევახსენებთ. კიდევ კარგი. აგასერებდა. უარდრობა. ქვეყანას სადაც პროსტიტუცია არის ლეგალიზებული. თამარ გედევანიშვილის რეპორტაჟი. გადაიხადა გადასახადი და იძინა ვისთანაც გინდა. ამ დევიზით ხელმძღვანელობდა ბონის მერია, როდესაც ქალაქის ჩრდილოეთ ნაწილში ამ აპარატს ამონტაჟებდა. მეძავებს 6 евро სანაცვლოდ აქ მთელი ღამის განმავლობაში შეუძლიათ დგომა და განუსაზღვრელი რაოდენობის კლიენტების მიღება. ქალაქ ბონის მთავრობამ მეძავებს მრიცხველი დაუყენა. აპარატი, რომელიც ადრე მანქანის პარკირების ქვითარს გასცემდა, ახლა ქვითრით მეძავს სამუშაო საათებს უფიქსირებს. სექს მუშაკს პანელზე დგომა განსაზღვრულ საათებში საღამოს 9:15 წუთიდან დილის 6 საათამდე შეუძლია. გადატიხრული სადგომი 6 მანქანისთვის და კაბინა მათთვის, ვისაც ავტომობილი არ ყავთ. აქ კლიენტის მიღება ერთდროულად 8 სექს მუშაკს შეუძლია. ბონი პირველი ქალაქია, სადაც გადასახადის შეგროვების ასეთი მოდელი შეიმუშავეს. ადგილობრივი მთავრობა ამ ფაქტს იმით ასაბუთებს, რომ ქალაქს ყოველი евро წაადგება და ამასთანავე მეძავების საგადასახადო სისტემაში თანასწორ უფლებიანები უნდა იყვნენ. გადასახადი დიდი ხანია ეკისრებათ ბორდელებსა და საუნა კლუბებში დასაქმებულ მუშაკებს. ახლა კი ჯერი ქუჩის პროსტიტუციით დაკავებულებზეც მიდგა. ადგილი, სადაც გადაღება ღამით კატეგორიულად იგრძელება 100 გრადუსი ცელსიუსისთვის საგანგებო დღისით გახსნეს. იდეის არსი კი დეტალურად მერიის წარმომადგენელმა განგვიმარტა.
Nein, die sind nicht angemeldet. Prostitution. 2011 წლის დასაწყისიდან შემოღებული სექსის საგადასახადო სისტემის შედეგად ბონის ადგილობრივი მთავრობა 300,000 ევროთი ქალაქის ბიუჯეტის შევსებას ვარაუდობს. იგულისხმება მთლიანად ბორდელებსა თუ ეგრეთ წოდებულ ეროს კლუბებში და ასევე ქუჩის პროსტიტუციით დაკავებულთა შემონატანი. თუმცა იდეა მხოლოდ ბიუჯეტის შევსებას არ ისახავს მიზნად. გადასახადის გადახდასთან ერთად მეძავები უფრო დაცულებიც არიან. ეს ბოქსები საღამოს 8-დან დილის 6 საათამდე თითქმის მთლიანად სავსეა. მეძავების უსაფრთხოებისთვის აქ დაცვის თანამშრომელი მორიგეობს. მათ ჯანმრთელობაზე კი სოციალური მუშაკი ზრუნავს. თუ სექს ადგომზე ძალადობა განხორციელდა, მეძავები მორიგე პატრულს იძახებენ. ეს წითელი ღილა კი დაჭერის შემთხვევაში შეტყობინებას დაცვის ჯიხურს აძლევს. მეძავებს ამ სადგომზე სოციალური აგენტიც ემსახურებათ. მათ სქესობრივ გზით გადამდები დაავადებებისგან დაცვის საშუალებებით ამარაგებენ და ჯანმრთელობასაც უკონტროლებენ. ავტომატში ფულის ჩაგდების გზით გადასახადის გადახდა აიოლებს მეძავებისთვისაც პროცედურას. ვინაიდან მათი უმრავლესობა უცხოელია და გერმანული არ იცის. აქედან გამომდინარე მათ სხვადასხვა ფორმალური დოკუმენტების შევსებაც უჭირთ, რაც დიდი პრობლემა იყო აქამდე. ეს აპარატი კი იმის საშუალებასაც იძლევა მეძავი კონფიდენციალურად ვინაობის გახმაურების გარეშე გადასახადის გადამხდელი იყოს. ბონში დარეგისტრირებული 800 ქუჩის სექს მუშაკია. დანარჩენები ფორმალობების შევსებაზე დღესაც უარს ამბობენ. თუმცა მათი რიცხვი გავრცელებული არაოფიციალური სტატისტიკით 2000 აღემატება. მეძავებისთვის დაწესებული გადასახადის ეს ფორმა ადგილობრივი მოსახლეობის ნაწილს მოსწონს. მეორე ნაწილი კი ფიქრობს, რომ ისედაც მატერიალურად რთულ მდგომარეობაში მყოფ მეძავებს ახალი გადასახადი ტვირთად დააწვება. საზოგადოება ამას რა თქმა უნდა ემოციურად მიუდგა და ამბობენ რომ ამ გადასახადით ისედაც უმწეო მდგომარეობაში მყოფი მეძავები კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში ვარდებიან, ვინაიდან 6 ევრო ამათვისაც უკვე საკმაოდ დიდ თანხას წარმოადგენს და უფრო გაუჭირდებათ ალბათ გაუჭირდებათ ამის გადახდა. მეძავებს ღამით კონტროლერი ამოწმებს თუ სექს მუშაკს ქუჩაში დგომის ქვითარი არ აღმოაჩნდა, მას ჯერ დიდ ჯარიმას დააკისრებენ, გადასახადისთვის თავის არიდების განმეორების შემთხვევაში კი სამსახურს იძულებით ჩამოაცილებენ. ეს არის ყველაზე ცხელი ток-შოუ თამარ გედევანიშვილის ექსკლუზიური რეპორტაჟი. ის ჩავიდა გერმანიაში იმისთვის, რომ ჩვენთვის ეჩვენებინა პრეცედენტი. თამარ, სანამ დაგამშვიდობები, მინდა კითხო, მსგავსი დაცვის ზომების შემთხვევაში, რამდენად დიდია მაჩვენებელი, როდესაც სექს მუშაკებზე ხორციელდება ძალადობა გერმანიაში? მე მოგიყვები, როგორ ხდებოდა ჩვენი გადაღებები და დასკვნა მოდი ყველა ადამიანმა თვითონ გამოიტანოს. როდესაც ჩვენ ღამით გავედით ქუჩაში მათ გადასაღებად, ჩვენ არ ვიცოდით, გქონდა თუ არა ამისი უფლება და არც მოგვსვლია აზრად ვინმესთვის გვეკითხა შეგვეძლო თუ არა მეძავების გადაღება. ჩვენ მაინც ფარული კამერით შევეცადეთ გადაგვეღო კადრები და ცოტა ხანში ძალიან სერიოზული თავდასხმის ობიექტები გავხდით. ერთი მანქანა ჩაგვიყენეს წინიდან, ერთი მანქანა უკნიდან გადმოხდნენ მეძავები და დაგვიწყეს ჩხუბი. მათ ჩათვალეს, რომ ჩვენ მათი უფლებები დავარღვიეთ და ჩვენ ვიღებდით მათ ისეთ მდგომარეობაში, როგორც მათ არ უნდათ გამოჩენა. და როგორ ფიქრობ, რა გააკეთეს მათ? გამოიძახეს პოლიცია. ასეთია რეალობა გერმანიაში, სადაც პროსტიტუცია არის ლეგალიზებული. თამარ გედევანიშვილი, დიდი მადლობა თამარ. რატომ არ შეიძლება იგივე პრეცედენტი იყოს საქართველოში? მინდა გადავიდე კითხვით დიმიტრი ლოტკიფანიძესთან. იგივე რეგულაცია მიიღოთ თქვენ კანონმდებლებმა და ისევე როგორც ისინი საქართველოს მოქალაქეები არიან ადამიანები, რომლებიც სექს ბიზნესით არიან დაკავებულები, მოხდეს ამის ლეგალიზაციაც. ჩვენ თითქმის თქვენ უпростоრად ყველაფერზე ისაუბრეთ, გარდა იმისა, თუ რა ხდება, რა რეგულაციები მოქმედებს დღეს საქართველოში ამ მიმართულებით. უნდა გითხრათ, რომ ნებაყოფლობითი პროსტიტუცია ასევე არის დასჯადი ადმინისტრაციული წესით, ხოლო ჩართვა იძულების წესით არის უკვე დასჯადი სისხლის სამართლის კანონმდებლობით. აქ ჩვენ საუბრობდით და ვსაუბრობთ ახლა ლეგალიზაციის დასაშვებობაზე. პირველ რიგში უნდა განსაზღვროთ ლეგალიზაცია როგორც ინსტრუმენტი მთავარი მიზნის მისაღწევად, ხომ? რა არის მთავარი მიზანი? ამ ყოველთვის ჩარჩოებში მოქცევა. ანუ მასშტაბების შემცირება, ვინაიდან მთელი მსოფლიო თანხმდება, რომ პროსტიტუცია ეს არის საზოგადოებრივი ზნეობის წინააღმდეგ მიმართული აქტი. თუ კი ჩვენ ვცდილობთ ეხლა ვიმსჯელოთ ისეთი ინსტრუმენტის შემუშავებაზე, რომელმაც პროსტიტუციის მასშტაბები უნდა შეამციროს, მაშინ დღეს აპრობირებულ ყველა მეთოდზე უნდა ვიმსჯელოთ, რომელიც კი მსოფლიოში არის. და დამერწმუნეთ, სამი ძირითადი სტრატეგიიდან, რომელიც მსოფლიოში ხორციელდება, სამივე მცირე და დიდი დოზით ითვალისწინებს პროსტიტუციის კრიმინალიზაციის საკითხებს.
მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები. გასაგებია ბატონ დიმიტრი, მაგრამ ქვეყანაში სადაც ეს ყველაფერი არის მიშვებული, პრაქტიკულად ხდება სრული უკონტროლო სიტუაცია არის. არ ჯობს რომ პარლამენტმა დააწესოს გარკვეული რეგულაცია იმ ადამიანების უფლებებით იყოს დაცული, ისინიც ამ ქვეყნის მოქალაქეები არიან, იყოს დაცული და შესაბამისად იყოს გარკვეული ბუნებრივი აკრძალვებიც დაწესებული. არა, ნოდარ, მე არ დაგეთანხმებ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვსჯელობთ ყველაზე რაციონალური ფორმულის შემუშავებაზე, რამაც საბოლოო შედეგად უნდა მოგვიტანოს პროსტიტუციის როგორც პრობლემის შემცირება. პროსტიტუცია ზურგში ურტყავს ქართულ საზოგადოებას და იმ ღირებულებათა სისტემას, გასაგებია, მაგრამ ამ პრობლემის არ დანახვა და ამ ადამიანების იგნორირებაც არავითარ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პრობლემა უნდა დავინახოთ, მაგრამ ბატონო ნოდარ და ასე ადიდებთ და პრობლემა უნდა დავინახოთ პოლიტიკური პროსტიტუცია, ეკონომიკური კრიზისი, გაჭირვება მეურნეობის მოშლა საქართველოში ეს არაფერი არ პრობლემა უნდა დავინახოთ, მაგრამ უნდა ვეძიოთ რაციონალური გამოსავალი ამ პრობლემის. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოა ბოდიში რო გეჭირებით. ნუ ჩვენ დროში უკვე აღარ არის პრობლემა პარტნიორი ქალის პოვნა, ხო? მაგრამ აი თქვენ რო თქვათ 16 წლის იყავით, მაშინ უფრო პრობლემა იყო, ხო მართალია? რა? ნუ სექსუალური პარტნიორის პოვნა და უკაცრავად ერთი კითხვა მინდა, ერთი რამე იცის კაცმა, ხალმა იცის რა უნდა გნას და კაცმა რა პრობლემა. კითხვა დაგისვათ, აი უკაცრავად თქვენი ამხანაგები აღარ შეგაწყვეტინებ. თქვენი ამხანაგები და თქვენ ყოფილ ხართ ესეთ კალებთ. მე გითხარით კიდევაც რომ მე ვარ ფრიად ცოდვილი. ხო. ცოდვილი ვარ, როგორც მე სახალხოდ ვამბობ და მაშინ დავამთავრებინებ. ჩემს მამა დავით, ჩემს უწმინდეს და უნეტარეს ბოდისუხტი ამ იმაზე, მაგრამ უნდა მეთქვა პირდაპირ რომ მე ცოდვილი ვარ, რა ვქნა, მაგრამ ვეძებ გზას, რომ როგორმე გამოვიდე ამ მდგომარეობიდან. ეს ჩემი გზა არის და ეს აუცილებლობა. უკაცრავად, აი კაცი რომ მიდის, უფრო ნაკლებად დანაშაულია ესა, ვიდრე ის ქალი, რომელიც დგას იქ. თქვენ მე მეკითხებით? ყველას. არავინ არ სვავს და არაფერს. მაშინ გავყოთ რელიგიას. არა, ეს ხმამაღლა რო ისწავლოს. მუსლიმანურიდან გვინდა ვიპასუხოთ, იმაშვებით. თუ ქრისტიანული ქრისტემ ასექნა მარია მაგდალინეთან რომ მივიდა, პირველი იმან ესროლოს, ვინც უცოდველია. თუ ინდურიდან მიუდგებით, შეუძლია ერთქაც ხუთი გვარი ყავს. არა, მეგონია დავიცი ჩვენ განათლება არ გვაქვს თუ რა გონია. არა, ჩვენ ქრისტიანები. თუ ბუდასთან მივარ, საერთოდ აბა რა გინდა? ქრისტიანული, მუსლიმანური, ისლამი, რომელი ესე რაღაცა ბატონო ჩემო, 4-ვე ვიცით რელიგიის, 4-ვე ძალიან ურთიერთობა ის მე მგონი ახლა უსაგნობის პროცესში შევდივართ ჩვენ მამაკაცთა პროსტიტუციის ისეთივე პრობლემა არ არა არა მამაკაცთა პროსტიტუციაზე არ ვლაპარაკობ აბსოლუტურად მომხმარებელზე ვსაუბრობ დიახ მომხმარებელზე მომხმარებელიც იგივენაირად ცოდვილია მე მგონი ბუნებიდან რატო თუ მაგი არისოდი მე მიგვრის იმიტომ რომ ბოდიში რატო აქ აგზალული ახლა მოგეტყვი რატო ბუნებიდან აქ აგზალული პროსტიტუცია უფრო ახლა მოგეტყვით ვიდრე მამაკაც ეს ჩემი აზრი კი არ არის ნობელიადი რომ შეჩენოვი და ყველა რელიგიის აზრია ქალი იღებს ნაყოფს და ქალის გენში გადადის კაცისგან გენში არ გადადის ქალი იღებს იმას ერთად სულიერ ნაყოფსაც და მოდით რა საგნობრივად როგორც ქალი გადახდება კაცი ვერ ეს არის არასწორი უკაცრავად შეჩენოვი არასწორია ბიბლია არასწორია აქია ქრისტე არასწორია ესია ეს გასაგებ შეიძლება თქვა სიტყვა სრულნაყოფი სიტყვა შეიძლება თქვა კაც უნდა არა მე გეთანხმებით რა უფლება მაქვს რასაკვირველია 100%-იანი ცუდას ვერ ავიღებ ვერაფერში ის რაც თქვით ის მართალია მაგრამ როგორც ქალს უნდა სექსი ისე კაცს უნდა არა რატო არა რას თქვენ წეგან თქვით ის ხარ ეს ხარ როგორც მამაკაცი მიდის კლიენტი მე მგონი ისიც დამნაშავეა ხალი იმიტომ არ შეიძლება მე მგონი აგიხსენით რატო არ შეიძლება და მამაკაცი მე მგონი აქ ვინც არის თქვენი ხნის მე მგონი ძირითადად ეს რაღაცებს აკეთებს ხო და არა აქ უფლება რომ ესეთი გააკეთოს ჩემ დროს უკვე აღარ იყო მე მყავდა უკვე პარტნიორი ისეთი რომ მე ფული არ მაგადამეხა ესე იგი თქვენ არ ბრუშობ მე ვრუშობ მე მყავს ჩემი შეყვარებული თქვენ დროს მე მგონი შეყვარებულთან ვერ გააკეთებია შთაბეჭდილება მრჩება არაერთხელ თქვი რომ საერთოდ აი ესე ტელედისკუსიებში არ არიან ადამიანები გულწრფელები მე ვფიქრობ აქ ყველანი ცოდვილები ვართ არავინ არ არის ისეთი ვინმე ვისაც მსგავსი რამე არ ჩაუდენია და არ გაუკეთებია უბრალოდ აქ არის გამოსავალზე საუბარი და თუნდაც იმაზე რომ განხილული იქნეს რა არის კარგი რით არის კარგი რომ იყოს ლეგალიზებული, რით არის ცუდი. მე ვფიქრობ რომ ცუდია ეს მდგომარეობა რაც არის დღეს ეხლა.
ქუჩაში დგას ეს ხალხი. სქესობრივი ძალადობის სხერბლიანობა თუ შეიძლება ასე ითქვას, საქართველო არის აღმოსავლეთ ევროპაში პირველ ადგილზე. ანუ ყველაზე ხშირად ხმარობენ ძალას ქალებზე საქართველოში. სქესობრივი ძალადობა. ძალად სექსი, ცემა, ტყეპა და ეს. დიდი მადლობა. იუნა, თქვენ მინდა კითხოთ. ჩვენ ნახეთ რეპორტაჟი, სადაც გერმანიის მაგალითი, სადაც ეს ყველაფერი არის კანონის ჩარჩოებში მოქცეული. თავად თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს თუ არა საქართველოში პროსტიტუცია ლეგალიზებული იმისთვის, რომ ამ პრობლემის მოგვარებისაკენ გადაიდგას გარკვეული ნაბიჯები? ნოდა, რიცით რა არის? მე ახლა ერთადერთი, ასე ვთქვათ, მდედრობითი სქესის წარმომადგენელი ვარ ამ ხელა წრეში. მაგრამ რა არის ესეთ აი თვითონ მიდგომა მთელი გადაცემის განმავლობაში ვისმენ და როგორი ვაიმე რაღაც დაძაბულები ვლაპარაკობთ ამ პროსტიტუციაზე არსებობდა ადამ და ევას დროიდან და სულ იარსებებს იმიტომ რომ როგორც არსებობს სიკეთე ისევ არსებობს ბოროტება რა თქმა უნდა პროსტიტუცია არის ბოროტება მაგრამ პროსტიტუციის გარეშე რომ ვიარსებოთ ჩვენ გვჭირდება ის შინაგანი თავისუფლება რომელიც საქართველოში დღესდღეობით პრაქტიკულად არ არსებობს სამწუხაროდ. მე ძალიან მეშინია შევეხო იმ თემას, რასაც ქვია ეკლესია და სამოქალაქო ცხოვრება. ძალიან მეშინია და მაპატიოს ყველამ, მართლმადიდებელ დედათა კავშირმა, ქალიშვილებმა, უმანკოებმა, მაგრამ დამიჯერეთ, სანამ არსებობს ეს შეზღუდვა თავისუფალი სიყვარულის. ეს თემა ვიქნება. სულ გაგრძელდება ეს. აი, ერთი კითხვა მაქვს მამაკაცთა საზოგადოებასთან. ბატონ ზაზასთან. თუ შეიძლება ბატონო ზაზა. თქვენ პოეტი ბრძანდებით ცოტა სხვანაირად გრძნობთ და მე სხვათა შორის ვწერ რაღაცებს. ძალიან ბევრჯერ გამიგია ბიჭებისგან, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრ ადამიანთან მეგობრობ, ძალიან მიყვარს ეს ურთიერთობები, ჩემი დოპინგია. პირველი სქესობრივი კავშირი საქართველოში ძირითადად რამდენ პროცენტს გონია გოგონასთან, რომელიც ნამდვილად უყვარს? აი თქვენ პირადად არ მინდა ეს თქვენი პირადულია თუ გნებავთ მიპასუხებთ მაგრამ რამდენია მიპასუხეთ გულახდილად მიპასუხეთ აუდიტორიამ რამდენი ბიჭი ამყარებდა პირველ სქესობრივ კავშირს რომელიც ასეთი მნიშვნელოვანია როგორც მამაკაცის მომავალი სქესობრივი ცხოვრებისათვის და მორალური განვითარებისათვის ასე მეტყვი რატომ ჩემ ხომ შემოგიდგე ნაკლებად იმიტომ ვინც გიყვარს იმას არ ხარ გაბედული და თქვენ პირადად ეს ასე ვიყავი მაგრამ ვინც სამაგერო ვინც არ ვიყავდა მაგრამ გაბედული ვიყავი მეზავთან იყავ. სარი, სერიოზულად, რა თქმა უნდა. მეზავთან. აი რა თქმა უნდა. აბა, შეიძლება ახალგაზრდა კაცი უსულო მეზავთან არ ყოფილიყო. რატო მეზავთან და არა გოგონასთან, რომელიც იყო უბნის მეზავისა, ბოდიში ახლა მეც შემე ქალთან ვიყავ, მეზავი არის ისაც ფუძ არასდროს. არასოდეს. არც ეს გამაგდა. ნახა ასეთი კი არ ვიყავს მე მოკლები. აი ვიდეო. არასოდეს, ეს გამაგდა. როგორ გადაგრება? მე ეხლა ვარ ესეთი შეიძლება გახუნებული ერთი კაი ვიცი ყოველთვის ვიყავ. ლაპარაკის ვიცოდი, დალევას ვიცოდი, ჩხუბის ხალებს მე მაგრამ პირველი აქტი ვისთან გქონდა? ძალიან პირადულია. შვილებს პიცავარ, დედას პიცავარ, მე ხალისი ფულია გადამიხდია. დიდი მადლობა. ეს არის ყველაზე ცხელი ток-შოუ. ეს არის ყველაზე ცხელი ток-შოუ ქართულ სატელევიზიო სივრცეში. ახლა გვინდა კიდევ ერთი ჩანაწერი ვნახოთ. ეს ქალბატონი, რომლის ინტერვიუსაც ახლა თქვენ ნახავთ, 25 წლის წინ თავად იყო სექსმუშაკი. 25 წლის განმავლობაში ერთი და იგივე საწოლზე, ჰოლანდიაში, ამსტერდამში ემსახურებოდა თავის მრავალათასიან კლიენტთა არმიას. შემდეგ ჩამოაყალიბა პროფკავშირები და ახლა თავად იცავს მათ უფლებებს. ჩვენი ექსკლუზიური ინტერვიუ, რომელიც თამარ გედევანიშვილმა ჩაწერა. რამდენი ქალია დასაქმებული წითელი ფანრების ქუჩაზე და რა არის ის ძირითადი პრობლემები, რომლებიც მათ აწუხებთ? წითელი ფარნების ქუჩაზე სულ 800 ქალი მუშაობს. მათ უამრავი პრობლემა აწუხებთ. მათ შორის უთანხმოება მთავრობასთან. პრობლემაა ისიც, რომ არ აქვთ ჯანმრთელობის დაზღვევა. რამდენი ქალია გაწევრიანებული ქალთა გაერთიანებაში? ჩვენ ამის თქმის უფლება არ გვაქვს. ეს ადამიანები ანონიმურობის უფლებით სარგებლობენ. შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენთან ყოველდღიურად უამრავი ქალი მოდის, რომელიც თავისი პრობლემების გადაჭრაში დახმარებას გთხოვს. მათ ძირითადად პირადი მონაცემების არარსებობის და სხვადასხვა დაწესებულებებში რეგისტრაციის პრობლემები აქვთ. ამ ქალბატონებს თითქმის ყველგან ექმნებათ პრობლემა. ისინი ვერ მიდიან ბანკში ან საავადმყოფოში. სამედიცინო დახმარების მისაღებად სექსმუშაკებს ძალიან დიდი თანხის გადახდა უწევთ. ამ გოგონებს არ აქვთ CV, მათ მხოლოდ პირადი ისტორია გააჩნიათ. მომავალი დამსაქმებლებისთვის კი საინტერესო ისტორია კი არა CV-ია. ამიტომ სექსმუშაკებს უჭერთ სხვა სამსახურის მოძებნა. ჩვენ ისევე როგორც სხვა გაერთიანებები, მაგალითად მძღოლთა გაერთიანება, ჩვეულებრივი ორგანიზაცია ვართ, რომელიც სახელმწიფოს აძლევს რჩევებს, როგორი პოლიტიკა გაატაროს სექსმუშაკების მიმართ.
როგორ იღებს საზოგადოება ამ ქალების საქმიანობას? არსებობს გარკვეული სტიგმა სექს-მუშაკების მიმართ. ხალხმა იცის, რომ პროსტიტუცია ლეგალიზებულია, მაგრამ ქალებს, ვინც ამ სფეროშია დაკავებული, საზოგადოება არ იღებს. როდესაც ქუჩაში მიდიხარ და ეკითხები ხალხს, რა აზრის არიან პროსტიტუციის ლეგალიზებაზე, ისინი გპასუხობენ, დიახ, ეს ძალიან კარგია, მაგრამ გულში ფიქრობენ, რომ ვერ მიიღებენ სექს-მუშაკს თავიანთ ოჯახში ან სამეგობროში. როგორია თქვენი პოზიცია? უნდა იყოს თუ არა ეს ბიზნესი ლეგალიზებული? როგორ ფიქრობთ, რომელია უკეთესი, პროსტიტუციის ლეგალიზება თუ აკრძალვა? რთული კითხვა დამისვით. ლეგალიზება კარგია, მაგრამ წესები, რომელიც ლეგალიზების დროს წესდება, ცუდი. ქვეყნები ამბობენ, რომ სურთ პროსტიტუციის ლეგალიზება, მაგრამ სექს ინდუსტრიას ვერ აღიქვამენ როგორც ჩვეულებრივ სამსახურს. აი ესაა პრობლემა. ასე რომ ზოგ შემთხვევაში მე ვამბობ დიახ, ზოგ შემთხვევაში კი ჩემი პასუხი უარყოფითია. ლეგალიზების დროსაც კი სექს-მუშაკებს არ აქვთ ისეთივე უფლებები, როგორიც სხვა დასაქმებულებს. თუ ქვეყანაში ხდება პროსტიტუციის ლეგალიზება, მაშინ მიეცით სექს-მუშაკებს იგივე უფლებები და პრივილეგიები, რაც სხვა ადამიანებს აქვთ. მე სულ ვამბობდი, რომ ჩვენ ჩვეულებრივი სამსახური გვაქვს, ასე რომ გჭირდება ისეთივე გაერთიანება, როგორიც სხვებს აქვთ, რაშიც გოგონებიც მეთანხმებიან. მე 25 წელია ამ ბიზნესში ვარ ჩართული, ამიტომ მინდა, რომ გოგონებს, რომლებიც ახლა იწყებენ, ან უკვე მუშაობენ სექს ინდუსტრიაში, შევუქმნა კარგი გარემო და დავიცვა მათი უფლებები. სექს-მუშაკთა პროფკავშირების თავმჯდომარე ესწრებოდა იმ დიდყრილობას, რომელიც გაიმართა ამსტერდამში და სადაც მიწვეული იყო საქართველოს პროფკავშირების კავშირის თავმჯდომარეც. ირაკლი პატრიაშვილს ვთხოვთ სტუდიაში. დიდი მადლობა ბატონი ირაკლი, რომ შემოგვიერთდით. ქვეყნები, სადაც პროსტიტუცია არის ლეგალიზებული, იქ არსებობს პროფკავშირები, რომელიც სექს-მუშაკების უფლებებს იცავს. არის თუ არა რეკომენდაცია თუნდაც თქვენი ორგანიზაციის მიმართ, ან თავად თქვენი სურვილით, რომ საქართველოში ამ ადამიანების უფლებები იყოს დაცული და მათ თავი იგრძნოს საზოგადოების სრულფასოვან წარმომადგენლებად? პირველ რიგში ალბათ უნდა ვთქვათ, რა იყო, ესე ვთქვათ, გარკვეული ბექგრაუნდი და რატომ მოხდა ლეგალიზება. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვაგვარად იყო, მაგრამ ძირითადად ის, რაც არ კონტროლდება და არ არის ლეგალიზებული სახელმწიფოს მხრიდან, ბუნებრივია იქ მარტივად ხდება კრიმინალური მენტალობის, ესე ვთქვათ, დანერგვა, შემდეგ განვითარება და იგივე ჰოლანდიაშიც ახლა ტყუილია თუ ვინმე იტყვის, რომ ეს ტურიზმის მოსაზიდად გაკეთდა, ეს არ გაკეთებულა ტურიზმის მოსაზიდად, უბრალოდ რასაც ვერ აკონტროლებდნენ, ამის ლეგალიზება მოახდინეს და გადასახადის გადამხდელებმა თქვეს, რომ ჩვენ რატომ უნდა გადავიხადოთ გადასახადი, თუ აი ამ გზით ადამიანი ხვდება ციხეში, თქვენ გაქვთ ეს აკრძალული და აქედან გამომდინარე, თანხა რატომ უნდა მოაკდეს, პირიქით, ამ ხალხმა შეიტანოს ფული ბიუჯეტში. ეხლა საქართველოს რეალობაში მე ალბათ ბევრ პრიორიტეტებში ბევრ სხვა საკითხზე ვისაუბრებდი, ბევრ იმ თემებზე ვისაუბრებდი, რაც საქართველოს პროფკავშირებს აქვს პრიორიტეტი. თუმცა დღეს ჩვენ ამ კონკრეტულ თემაზე სასაუბრეთ შევქრებთ. მაგას უკავშირებს სწორედ, ბევრ სხვა თემაზე ვისაუბრებდი, რაც პრობლემა აქვს დასაქმებულ ადამიანებს საქართველოში, მაგრამ გარკვეულწილად ეს არის რაღაც სეგმენტი, რაც უკავშირდება და უშუალოდ იმ მოთხოვნებს, რაც ჩვენ გვაქვს და იმ პრეტენზიებს, რაც ჩვენ გვაქვს, რომ საქართველოში იყოს. ცოტა ადამიანი თუ ფიქრობს ალბათ იმას, რომ რამდენი პროცენტია ამ სფეროში დასაქმებული ადამიანებისა იმის გამო ამ სფეროში რომ მათ არ აქვს სამსახური, მათ არ აქვს ესე ვთქვათ სოციალური უზრუნველყოფა, მათ არ აქვს სამსახური. ძალიან ბევრი. მე ესე ვთქვათ ჰობად და პროფესიად ეს საქმე გონია რომ მაქსიმუმ შეიძლება კონდეს 5%. დანარჩენი ესენი არიან სვებად გამწარებული ჩვენი თანამოქალაქეები და საზოგადოებას, სახელმწიფოს მთავრობას, პროფკავშირებს, მსახიობებს, პოლიტიკოსებს არაფერი არ გაუკეთებია და თითითიცი არ დაუდევთ ამ ჩვენი სვებად გამწარებული ადამიანებისთვის, რომ ისინი აქ არ ყოფილიყვნენ და თუ რამე პრევენციაზე ვსაუბრობთ, ესე მენტორულად და უშუალოდ და ყელმოღერებული იმაზე კი არ უნდა ვისაუბროთ, ეს რომ თვალებს ხო ვერ ავიხვით, არა ფაქტია რომ ეს არსებობს. რაც არსებობს, ბუნებრივია იმას უნდა რაღაც გზებით შველა. ეხლა შველა ნაწილი არის, როგორც გითხარით, ან კრიმინალი შეაღწევს აქ ერთი, ან მეორე საკითხი უნდა მოხდეს მისი ლეგალიზება. ეს რა თქმა უნდა საზოგადოება უნდა აერჩიოს, რა თქმა უნდა ესეთ საკითხებზე მით უმეტეს თქვა მარმარდებულ ქვეყანაში უნდა ჩატარდეს გამოკითხვები და არა ესეთი ღია გამოკითხვები. ალბათ ცოტა ფარული რეფერენდუმის სახით გამოკითხვები და გარწმუნებთ რომ სხვა შედეგს მივიღებთ ჩვენ. რა შედეგს მივიღებთ? დადებიც რა თქმა უნდა. ანუ მოსახლეობა იქნება ლეგალიზაციის მომხრე. იქნება ლეგალიზაციის მომხრე თუ მოსახლეობას კარგად აუხსნით იმ პლუსებს და მინუსებს და მხოლოდ ერთი გადაცემით არ
შემოიფარგლებით, რა ნეგატივი მოაქვს ის რომ ეს არ ალეგალიზებულია. ის არის ნორმალური და ის არის მართლმადიდებლური 15 წლის ბიჭი რომ დგას პანელზე, ის არის ნორმალური, როდესაც ეს ადამიანები უამრავ ახალგაზრდას აავადებენ ამ სფეროთი. ეს ხო არ არის ნორმალური. რაც შეეხება მათი უფლებების დაცვას, ჩვენ არ ვართ მათი უფლებების დამცველი, სამწუხაროდ ის ვისი უფლებას დასაცავია და ვისი უფლებების დამცველიც ვართ, იქაც კანონმდებლობით და ბევრი სხვადასხვა საკითხები ჩვენ შეზღუდულები ვართ და ბუნებრივია ის ხალხი ყავს დასაცავი, მაგრამ თუ ეს იქნება ლეგალური, ბუნებრივია ამ ადამიანებს ჭირდება დაცვა. რატომ მიგაჩნიათ თქვენ ლეგალიზება ერთადერთ გამოსავლად შექმნილი სიტუაციიდან? თუ შეიძლება ამას მე არ ვამბობ რომ ლეგალიზება მიმაჩნია ერთადერთ გამოსავლად. თქვენ ძალეთ რომ დარწმუნებული ხართ რომ რეფერენდუმის ჩატარების შემთხვევაში დადებით იქნება პასუხი. ეს ნიშნავს რომ თქვენი განწყობა თლიანად აქეთკენ არის მიმართული. არა, ეს იმას ხო არ ნიშნავს რომ მე ვამბობ რომ ლეგალიზების მომხრე ვარ. აი ხო არის თუ არა თქვენი წარმოდგენით ერთადერთი გამოსავალი ლეგალიზება. კითხვა და ამისთვის პასუხი მიიღეთ, ხო? მე ვთქვი რომ იმ ტიპის ქვეყნებში, როგორი ტიპის ქვეყანაა ჩვენ ვართ, საჭიროა ესეთ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, რასაც წვეტენ პოლიტიკოსები, კონსტიტუცია იქნება თუ სხვა საკითხები, ჩატარდეს რეფერენდუმი, ანუ მე ამის მომხრე ვარ და ადამიანებმა თვითონ გადაწყვიტონ, მოქალაქეებმა თვითონ გადაწყვიტონ რა უნდათ და რა ურჩენიათ. თუმცა ამ მოქალაქეების ინფორმირება მოხდეს და არა ესე დასაცობება, როგორი დასაცობებულიც და ტაბუდადებული გახლავთ ეს თემა, რომ ყველა ვიყოთ ახლა სტრაუსის როლში, სირაკლემის როლში, ქვიშაში ჩავრგოთ თავი და ვთქვათ, რომ არც არაფერი არ არის. ფაქტია და სწორედ ამ სიუჟეტებმა აჩვენა, რომ ეს საქართველოში არის. ჩვენ ახლა ამ სტუდიაში ვსაუბრობთ სექს მუშაკებზე, თუმცა არ მოგვისმენია ახლა ამ ადამიანების აზრი. ჩვენთან ახლა სტუდიაში შემოდის 38 წლის მაგდა, რომელიც თავად არის ამ ბიზნესში ჩართული და თავად მოგუყვება, რას ფიქრობს საქართველოში პროსტიტუციის ლეგალიზაციაზე. მაგდა სტუდიაში. მაგდა, საჭიროა თუ არა საქართველოში პროსტიტუციის ლეგალიზაცია? აუცილებელია, ჩემი აზრით აუცილებელია. რატომ? ჯერ ერთი, იმიტომ რომ პიროვნება დაცულია. ხშირად ხდებით თქვენ თავდასხმის ობიექტები, ან თუნდაც ძალადობის მსხვერპლები? ყოფილა შემთხვევები. აი, რა სახის შემთხვევებს აქვს ადგილი? მუქ არის თუნდაც შეურაცხყოფის ფიზიკური. და რატომ გაყენებენ ფიზიკურ შეურაცხყოფას? რას ითხოვენ თქვენგან? ეს ხასიათიდან გამომდინარე აქვს ამ კაცებს, არ ვიცი რატომ. რომ არ დათანხმდები და უშოთ რაღაცის გაკეთებაზე, ფიზიკურ შეურაცხყოფაზე გადმოდიან. ხშირია შემთხვევები იგივე შენს კოლეგებთან, იგივე შენთან მიმართებაში? ძალიან ხშირია. და ამ შემთხვევაში ვინ იცავს თქვენს უფლებებს? არავინ. რამდენი წელია რაც ამ საქმიანობით ხარ დაკავებული? 10. და რატომ გადაწყვეტე რომ გამხდარიყავი სექს მუშაკი? ძნელია იცი საკუთარ ცხოვრებაზე ელაპარაკო ადამიანმა, მაგრამ გება ესეთი მომენტი ცხოვრებაში, როცა საკუთარ პრინციპებს ღალატობ რაღაცის, ვიღაცის გამო. ჩემ შემთხვევაში ასე იყო, არ მინდა ახლა ისე გამომევიდეს, რომ ვიღაცას თავს ვაცოდებ, მაგრამ მე და ჩემი ბავშვი დავრჩით აბსოლუტურად ყოველგვარი მატერიალური საზრდოს გარეშე. მეუღლე წავიდა, ისე გაიხურა კარები, არც არაფერი არ უთქვია. ძალიან დიდი ხანი ვეძებდი სამსახურს. ვერსად. მაშინ ჩემი ბავშვი იყო 3 წლის. ყველაზე რთული მომენტი ჩემ ცხოვრებაში როდის დადგა, როცა მეზობლის ქალბატონმა ნახევარი პური მიაწოდა. 3 წლის ხდებოდა, შემოიტანა სახლში გახარებულმა. და არ დაიჯერებთ აი თავის პატარა ხელებით, ხო, გადატეხვა ცდილობდა და ვითომ შენ დედა. არ მინდა მეთქი, იმანაც პროტესტის ნიშნად ეს პური მაგიდაზე დადო. იმის მერე ახლობლოს ვთხოვე დახმარება იქნება რამე სამსახური გამოჩენილიყო. ნებისმიერ სამსახურზე ვიყავი თანახმა, იქნებოდა დამლაგებლის, ოღონდ ეს ამ საქმის წარმოდგენაც არ მქონდა. რამოდენიმე დღის შემდეგ დაამირეკა და მითხრა ამ ადამიანის სამართზე მედი და დაგეხმარებო სამსახურს ეშოვე. რომ მივედი, სანდომიანმა სახლის ქალბატონმა გამიღო კარები. ეს იყო საუნა, მე ვფიქრე ან მრეცხავი, ან დამლაგებელი ჭირდებათ მეთქე, მაგრამ აღმოჩნდა სხვა რაღაც. ის რომ წარმოვიდგინე ბავშვის შიმშილი, ეს იყო ჩემი პირველი ნაბიჯი, ეს ამან მიმიყვანა ამ ნაბიჯამდე. ამათი წლის განმავლობაში აღარ გიცდია გეშოვა სხვა სამსახური და ამ საქმისთვის თავი დაგენებებინა. თუ ფიქრობ რომ ახლა ეს უკვე შენი პროფესია? არა.
დღემდე ვცდილობ. დამიჯერებთ, რომ დღემდე ვცდილობ. გასაგებია, ბოლო კითხვა მექნება შენთან. ამ სტუდიაში არიან ადამიანები, რომლებიც წინააღმდეგი არიან და რომლებიც მომხრეები არიან. რასაც თქოდი იმ ადამიანებს, რომლებიც წინააღმდეგი არიან საქართველოში ამ საქმიანობის კანონის ჩარჩოებში მოქცევის. არავის არ ეხალისება ამ საქმის კეთება. ვინ შეძლო ამ ადამიანების დახმარება, ან ვინ სცადა, რომელმა თქვენთაგანმა ვინც წინააღმდეგი ხართ. გაგიზიარებიათ იმის ბედი? არავის არ სიამოვნებს. აუდიტორიას აქვს კითხვა, იონა გისმენთ. ნუ დარიცით რა არის? ძალიან რთულია ადამიანს უთხრა რატომ დაადექი ამ დღეს. მე მყავს უამრავი მეგობარი გოგონა, რომელიც ამით ირჩენს თავს. მოდით ვთქვათ, ვაღიაროთ ბავშვებო. პროსტიტუცია საქართველოში არსებობს ლეგალურიც და არალეგალურიც. ეს არის უზარმაზარი ბიზნესი. მაგდა არის მსხვერპლი, მაგრამ არიან ოფიციალური ეგრეთ წოდებული ელიტარული პროსტიტუტკები, რომლებიც კაც კისერზე აზიან, არაფერს არ აკეთებენ, მაგრამ პატიოსანი ქალის იმიჯი უჭირავ და მაგდა ამ შემთხვევაში რატომღაც სექსმუშაკია და ეს ქალბატონი, რომელიც ჯიპით დადის და ბრენდის ტანსაცმელი აცვია, არ არის სექსმუშაკი. მაშინ გამიმიჯნეთ, ეს ქალი არაფრის გამკეთებელი, რომელიც მარტო მოითხოვს საზღვარგარეთ მოგზაურობას, საჩუქრებს, ბრენდებს, ჯიპებს, რითი განსხვავდება მაგდასგან. აი, როდესაც მეტყვით პასუხს და სხვაობას ამ ელიტარულ პროსტიტუციას და სექს მუშაკს შორის, რომელიც იძულებულია ბავშვი არჩინოს, მაშინ შეგიძლიათ კითხვათ ეს კითხვა დაუსვათ მაგდას. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს არის ყველაზე ცხელი ток-შოუ ქართულ სატელევიზიო სივრცეში. გადაცემის მესამე ნაწილში კი ცნობილი ქართველები, რომლებიც დღეს ამ სტუდიაში პირველად აღიარებენ, რომ გავლენიანი ქალბატონები მათ სექსუალური მომსახურების სანაცვლოდ $3,500 თავაზობენ. გამოშვების მესამე ნაწილში კიდევ ერთხელ დავსვათ კითხვას, საჭიროა თუ არა პროსტიტუციის ლეგალიზაცია საქართველოში. ეს არის ყველაზე ცხელი ток-შოუ ქართულ სატელევიზიო სივრცეში 100 გრადუსი ცელსიუსით. +18 ასე დავარქით დღევანდელ ჩვენს გადაცემას ერთადერთი მიზეზით, რომ გვინდა ვისაუბროთ საჯაროდ პროსტიტუციის ლეგალიზაციის პლუსებზე და მინუსებზე. ბუნებრივია გვესმის, რომ ეს თემა არის საკმაოდ სენსიტიური, თუმცა როდესაც ალბათ უნდა დადგეს პერიოდი, როდესაც ამ თემაზე საჯარო დისკუსიას დავიწყებთ. მე მივესალმები ჩვენი სტუდიის სტუმრებს, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ხართ ჩვენთან ერთად და შემოგვიერთდით. გიორგი ნაზღაიძე შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით. გიორგი, გადაცემის ორი ნაწილის განმავლობაში ვსაუბრობთ, მსჯელობთ, მიდის მწვავე დებატები. რეალურად შენ ხარ პოპულარული ადამიანი, რომელსაც ყავს უამრავი თაყვანისმცემელი, რომელიც არის ძალიან ინფორმირებული ადამიანი. რეალურად საჭიროა თუ არა საქართველოში პროსტიტუციის ლეგალიზაცია, იმისთვის რომ ეს პრობლემები მოგვარდეს? მოდი, ჯერ სხვანაირად ვიტყვი ამ ყველაფერს. ორი რუბრიკა უსმენდი ეთერს გარეთ და აქ იყო ნათქვამი, რომ ვინ არის მომხრე პროსტიტუციის და არავინ არ აწია ხელი. ვინ იყო წინააღმდეგი, აწია ძალიან უამრავმა ადამიანმა ხელი. მაშინ მოდი ვთქვათ სხვანაირად, ანანიზმით ვინ არის დაკავებული. ავწიოთ ხელი მაშინ, იმიტომ საქართველოში არის ეს პრობლემა. ახალგაზრდობა არ არის დაკავებული სექსით. დაკავებული არის ანანიზმით. აქვს ცნობები, სახლში მსხლომები, ვინც უყურებს ამ ყველაფერს, ამით არის და ეს არის ჩვენი დიდი პრობლემა. თუ პროსტიტუცია არ იქნება, მაშინ ვიცი როგორ იქნება საქართველოში ცხოვრების რიტმი. ჩვენ სანამ არ მოვიყვანთ ცოლს, ჩვენ უნდა დავჭრით ვაჟიშვილები. აი ესე გამოდის და ვერ განვითარდება მამაკაც, ვერასდროს ვერ განვითარდება. მამაკაც უნდა განვითარდეს რაღაცა ასაკში, აქ გარდატეხის ასაკი, როდესაც უნდა უხეშად თქო დავაშკაცდეს. გასაგებია, იუნას წეგან საუბრობდა, რომ საქართველოში რეალურად არსებობს ელიტარული პროსტიტუცია და ამ ადამიანებს შორის განსხვავება არ არის. ნამდვილად არ არის. არანაირი განსხვავება არანაირი, უბრალოდ ფაში არის განსხვავება. და ცოტათი მოვლილები არის. ფაში და მიდგომაში, ანუ თავის დაფასება, ასეთი სიტყვა, რომელსაც ვერ იტანენ ქართველი მამაკაცები. რატომ გარბიან ქართველი მამაკაცები საქართველოს ფარგლებს გარეთ? რომ იქონიონ ის ნამდვილი რეალური სიამოვნება, რასაც სექსი ქვია და არა ფულის გამოწალვა. არის ერთი კარგი რუსული ფრაზა: "Секс за деньги обходится дешевле, чем бесплатный секс". გასაგებია, გიორგი, შენ შემთხვევაში იყო, როდესაც შენ გავლენიანი ქალბატონები $2,000 გთავაზობდნენ ხამეში და შენ სხვათა შორის ადასტურებდი, რომ ამისთვის ფული აგიღია. იცი რა არის, ხა გეტყვი როგორ არის. ეს იყო სიმართლის დროში და მე ავხსენი კიდევაც, იყო შემოთავაზება და ვიტყვი იცი როგორ, მქონდა პერიოდი, როდესაც მე გამოცდილ ქალთან მქონდა ურთიერთობა. გამოცდილი ქალი, ანუ პატარა ბავშვებში ხა არ არის, ჩემ თანატოლებში არ არის გამოცდილი გოგოები. გამოცდილ ქალთან მქონდა ურთიერთობა და
კიდე გამოდე მე ესე თანხა ვიღაცამ გადამიხადა, არა, უბრალოდ ამ ქალთან მე მქონდა ურთიერთობა რაღაც პერიოდი და ეს ადამიანი რაღაცა როგორ გითხრა ეხლა რა რაღაცა ჩქარ ჩუქინდა რაღაც თვითონ აკეთებდა იმიტომ რომ მას უნდოდა ეს და მეც რაღაცას ვუკეთებდი ამას. კიდე გამომდინარე ეს არ არის ის რომ მე პროსტიტუციით ვიყავი დაკავებული. არა, არ მიჭირს და ვიცი რა თუ ადამიანს გაუჭირს, საერთოდ ადამიანს თუ გაუჭირდება, მე ყველაფერს იზავს. რო გადაჭირს. სალიკო ბერგერს მინდა ვკითხო. რატომ მიდიან ისინი ქუჩაში? იცი რა ძალიან ბევრი არიან, რომელსაც სხვა ნიჭი არ აქვს, რომ სხვა რაღაცა აკეთოს. ან არა აქვს მართლა, არა, მე იმას არ ვამბობ, რომ ეხლა მართლა იშვიათ გამონაკლისი არ არის, მაგრამ ყველა ანუ შეიძლება ცუდად გამომივიდა, ყველა ანუ ამ საქმით დაკავებული ადამიანის ალიბი ის არის, რომ მე ამას ვაკეთებ გაჭირვების და რაღაცის გამო და რაღაცა. ხო არიან არა, ვთქვათ, იგივე შეიძლება უფრო განათლებულიც რაღაცა გოგო, რომელსაც შეუძლია წავიდეს და ისა ცოტა მეტ ფულს შოულობს ამითი, ვიდრე იმუშავებდა, ვთქვათ, რომ იმუშაოს რაღაცა ფირმაში ოპერატორად, თუნდაც რო არ ვთქვათ, რომ ზარეული ან რაღაცა დამლაგებელი და ასე შემდეგ, სხვა პროფესია, რომელიც ყველა ადამიანს შეუძლია იყოს მიმტანი ან რაღაცა, გააკეთოს ფული იმითი და იმუშაოს. ანუ ეს შენ ფიქრობ, რომ ფულის შოვნის მარტივი გზაა და ამიტომაც ადგებიან ადამიანები. უმეტეს შემთხვევაში ესეა. და იმ ფულს როცა ეჩვევა ეს ადამიანი, რომ ხანდახან ღამეში შეიძლება ძალიან ბევრი ფული გააკეთოს, ხან შეიძლება ნაკლები, აქედან გამომდინარე ის ურჩევნია, რომ თავისი აი ამ ამითი ადვილად საშოვნელი ფულით. თუმცა შეიძლება ეს ფული ხანდახან ძალიან ძნელიც იყოს თავისთავად და ეს ადამიანები რაღაცა რისკის ქვეშ არიან, რომ ან დაავადების და იმ ყველაფრის გარდა შეიძლება შეხვდეს ისეთი კლიენტი თუ ვიღაცა ადამიანი, რომელიც შეურაცხყოფას მიაყენებს, ან შეიძლება ფიზიკურადაც შეეხოს და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. ჯაბა კილაძე გამოშვების ორი ნაწილია, მოთმინებით უსმენს ამ წავე დისკუსიას. ჯაბა, რით შეიძლება საქართველოში პროსტიტუციის პრობლემის მოგვარება? აქ ამბობთ და რესპონდენტების ერთი ნაწილი, რომ ეს არ უნდა იყოს ლეგალიზაცია. მაშინ რა სხვა გზა შეიძლება იყოს? იცი რა არის, ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, როცა შენ აზრს აფიქსირებ მსგავსი რთული თემის მიმართ. მე ესე მიმაჩნია, ხო? პროსტიტუცია ამაზე უკვე ვილაპარაკეს ბევრი, რომ საუკუნეები მოდის, შენ ამას ვერ აკრძალო. უნდა ებრძოლო, ხო? ახლა მე იმას კი არ ვიზახი, რომ კარგია რომ მოდი იყოს ბევრი პროსტიტუციური სახლი თუ რაღაც ხო ხტები და იქ ვიაროთ ყველამ კარგი არა. მე პირადად ამის მიმართ არ მაქვს კარგი დამოკიდებულება, რომ მე ამ სფეროს არ ვიყენებ, მე არ თავის ქებაში არ მინდა ჩამეთვალოს, მაგრამ მე ქალში ფული არ გადამიხდია. ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. მაგრამ არის კატეგორია, ვინც დადის აქ, ხო, ის კი არ დავძრახოთ ისინი, მაგრამ აი დაუშვათ ვიღაც 15 წლის ბიჭი, რომელმაც 20 ლარი იშოვა და უნდა რა ამით დაკავდეს. ხო, არ იცის რა ქნას, ხო, მამიკოსთან ცხენია რომ უთხრას, უფრო ცხენია და ადგადა წავიდა, სადაც გაუგიას, ხო, არ ვიცი, არის ქუჩები. 15 წლის ბიჭები ამ სერვისს არ იყენებენ. აი 17-ის აიღე რა, მე ვიძახი ბავშვის, მე მაგალითად დიდი რო ვარ, ვიცი რომ უნდა ვიყიდო აფთიაქში აუცილებლად რეზინი, პრეზერვატივი, იმისთვის რომ ვიყო უსაფრთხოდ, ხო? იმან შეიძლება არ იცის. მიდის იმ ქალთან, ხო? აი ჩვენ ხო უსმინეთ რომ ის ამბობს რომ დაუცველად მოდი კაცო სუფთა ვარ რა, სუფთა ხარა ისა რა, გაწერია, რა ვიცი მე რომ სუფთა ხარ, ხო? ტყუილი, ანუ შენ ჩვენ რაზეც ეხავ დავაუთ, მე თუ მკითხავ, თავარი პრობლემა არის არა თვითონ ეს პროსტიტუტკები თუ ვიღაცები, არამედ ის ადამიანები, ვინც იმასთან მიდიან, იმიტომ რომ იქიდან ადამიანმა შეიძლება მილიონი დაავადება აიკიდეს, ხო? არც მე უსმენდი ადამიანს და მე მგონია რომ ყველაზე სწორი აზრი გამოთქვა ამ ადამიანმა. იცლებია უკვე ამ სფეროს სწავლობს. კი ბატონო, იმიტომ რომ უდგება არა იმითი რომ კი მე მესმის აქ რელიგიის და ამ თემის გაიგივება არ შეიძლება, იმიტომ რომ ვერ ებძვი ამას შენ. მაშინ მოდი ყველა ვიყოთ ესეთები რა, ნუ გვაქვს პრეტენზია რომ ვიყოთ აი რაღაცა ევროპული მოდელი, ხო? თუ მაშინ ამაზე მიდგა ლაპარაკი რომ რელიგია და სახელმწიფო, მაშინ ყველაფერში ეგრე ვიყოთ, მარტო პროსტიტუციაში კი არა. ხვდები? და ეგრე არ არის, ხო? მაგრამ თუ ეს საკითხი დგას ღია დღის წესრიგში და მე მაგალითად შემეშინდება ჩემმა შვილმა არ გაიპაროს და ვაგზალს თუ პეკინს თუ სადაც დგანან ეგერი, იქ მივიდეს და ვიღაცა არ ეწყინოს ეხა იმას, მაგრამ ჩემთვის ის ბინძურია. ძმაო, ეგრეა. ქუჩაში რო დგას 24 საათი ქუჩაში რო დავდგე, მე გავჭუჭკინებდი. ეს ყველაფერი თუ მოწესრიგებული იქნება, თავად ოჯახებს ეს ნაკლები თუ არის პროსტიტუცია, მაშინ იყოს მოდი დაწესებულება, სადაც ვიცი რომ იქ რო შევა ადამიანი სუფთა გამოვა, იმიტომ რომ იქ შემოწმებულია ის ქალი, დაცულია სანიტარული წესი, იქ გაძლევენ იმ რეზინს. განათლება ამის გააქვს და არ იქნება დარღვევა, არ იქნება 15 წლის ბავშვები ბევრი ორსულად რო რჩება და ასე შემდეგ. ბევრი პრობლემა მოგვარდება. თუმცა კიდე აქვე აღნიშნავ, ეს არ არის კარგი. რა თქმა უნდა, რომ სახელმწიფოში იყოს ბევრი, მაგრამ საჭიროა. დიდი მადლობა. გია, რატომ ერიდებათ ხალხს ამ თემაზე ხმამაღლა საუბარი?
საჯაროდ ისინი საუბრობენ, რომ ეს არ უნდათ, თუმცა პირად საუბრებში, თუნდაც აქ კულისებში ბევრი ამბობდა, რომ გასაგებია გვერდს ვერ აუვლია. ეს არის ჩვენი მენტალობა და ჯაბამ თქვა და მე ვერ არ ვიცნობ კაცს, რომელიც იტყვის რომ მე ქალში გადამიხდია ფული. მაშინ ვიღა იხდის, არა, ჯაბა, მე არ ძალიან ბევრია არ ამბობენ ამას. იცით რა არის? ეს არის ერთგვარი კომპლექსი და შიში იმას და ცნობილია ერთი ანეკდოტის არ იყოს, ერთმა ქალმა თქვა, რომ ოღონდ არ თქვათ ვინა ვარ და არაფერი არ გადამიხადოთო. აქედან გამომდინარე, საერთოდ სანამ არ იქნება აი ის დამოკიდებულება, თუნდაც ელემენტარული განათლება. აქედან ადამიანები, რომლებიც წავიდნენ, მე დარწმუნებული ვარ, იმათ ვერ გაიგეს კითხვა. ანუ ამბობდნენ, რომ არა და რატომ არა, მათ არ უთქვამთ. რატომ არა? მაშინ თქვან, შეიძლება ისინი ჩვენზე ჭკვიანები არიან, შეიძლება ჩვენზე უკეთესად აზროვნებენ, მაგრამ მე ვერ მოვისმინე არგუმენტი. რატომ არა? არა, ეს არის ჩვენი პრობლემა არის ეს, როდესაც ჩვენ კამერის წინ ჩდებით ყოველთვის. ყოველთვის რაზეც ვიძახით კის, კამერის წინ ვიძახით არას. არა, მე თქვი უკვე გიორგი ეგ რომ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ესე რომ ადამიანებს ერიდებათ, ეშინიათ, რცხვენიათ და არა გია მსგავსი იგივე თამამ ფილმებში გადაღების დროსაც რომელსაც იღებს შოთა. რამდენად ხშირად ახდებია შენი რესპონდენტები რომ შენი მსახიობები რომ მიიღონ მონაწილეობა ამ ფილმში? რა ფილმში? იმ ფილმებს რომელსაც შენ იღებ, სადაც არის სიშიშვე, თამამი, ეროტიკა. მაღალი დონის მსახიობები ძირითადად თახვდებიან და აი დამწყები და ვისაც პრეტენზიები აქვს, არა, იმიტომ რომ ეს არ არის ფილმი მხოლოდ სიშიშვლეზე და ეხლა რაც შეეხება პროსტიტუციას, მე მინდოდა სულ გადამეღო კლიპი, სადაც იქნებოდა ეს თემა და ზუსტად აი ძალიან მალე ეხლა ნიუ-იორკიდან ჩამოვა ნუცა შანშიაშვილი, I will survive, მე გადავრჩები, ხო? რემიქსს აკეთებს და გადავიღეთ კლიპი, აი ძლიერ ისეთ ქალებზე, რომელსაც ესეთი ტანჯული ცხოვრება ჰქონდა და ძალიან კარგი გოგოებით მონაწილეობენ. დიდი მადლობა. აუდიტორიას მოусმინოთ. დღეს შემდეგაც ჩვენი ბოლო სტუმარი და ამით ერთგვარი რეზუმე გავაკეთეთ. გისმენთ. ო რომ მე არ ვიცი შერითხარ დაკავებული ანანიზმით თუ სხვა რამით, მაგრამ მე პირადად ჩემი მეგობრები როგორც ვიცი არ ვარ თამი დაკავებული. ხელის გული მაჩვენე. იმის თქმა მინდა აუ მოდი ახლა ნუ გადავალ შეურაცხყოფას თორე არ არის. კარგი, არ არის საჭირო, მოდი ჩავშტოთ კოლექტიურობის ფარგლებში, ეს არის სატელევიზიო სტუდია. მადლობა. თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული კითხვა, შეგვიძლია ხელის გულის შემილას სახეზე გაჩვენოს სხვანაირად ბოდიშით. კარგი, ძალიან გთხოვთ ჩავშტოთ კოლექტიურობის ფარგლებში. დიდი მადლობა. აში ეს არის 21 საუკუნე. ძალიან ძნელია მიიღო გადაწყვეტილება გაიხადო კამერის წინ. ან ისაუბრო იმაზე, რომ გავლენიანი ადამიანები შენ ღამეში 3500 დოლარს გთავაზობენ. თუმცა ამ თემაზე სასაუბრო დღეს სტუდიაში ერთ-ერთი ქართველი სპორტსმენი მოვიდა. რადი წითელაძე სტუდიაში. რადი შენ გულწრფელად აღიარებ, რომ შენ ცხოვრებაში მას შემდეგ რაც შენ თამამი ვიდეო კლიპები გადაიღე, იყო მომენტი, როდესაც გავლენიანი ადამიანები გთავაზობდნენ 3500 დოლარს ერთ ღამეში. რატო? გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას და ვიტყვი, რომ თამამ კლიპებს ეძახიან საქართველოში და ეს არ არის თამამი კლიპები, ჩაულებრივი სურათებია, ჩაულებრივი კლიპები. უბრალოდ სოფლიოს და ევროპის ჩემპიონი ვარ და აღიტაცეს ეს რაღაც სხვანაირად, როგორც შეიძლება სოფლიო ჩემპიონმა გაიხადოს და გადაიღოს რაღაცა. ჩემთვის არის ჩვეულებრივი რამ, მე ვარ ახლა სხვა სფეროში, მინდა მსახიობობა, ფოტომოდელი ვარ და ვაკეთებ იმას მაქსიმუმს და ყოველთვის გავაკეთებ მაქსიმუმს. გასაგებია, სიშიშვლის გამო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმრები დასაჯეს, იმიტომ რომ გადაიღეს მათ ფიზიკურად გაუსწორდნენ. შესაძლოა იყო აგრესია. ფიზიკურად თუ გამისწორდება ვინმე, აი აქ ვარ და მოდით. არა, ახლა სტუდიაში არ გჭირდება ამის დემონსტრირება. გიორგის ვეთანხმები ყველაფრით და მართალი ხარ. ყველაფერში და ცოტა უხეშად ნუ მიმართავენ ადამიანებს, რომლებმაც ჩემის აზრით შექმნეს კულტურა საქართველოში, განვითარდა საქართველო. მე ვცხოვრობდი ევროპაში, ჩამოვედი და ხედავ, რომ რისი კულტურა შექმნეს? აი, კულტურა თვითონ იმის, რომ ცივილიზებლურად უყურებენ ყველაფერს და არა ისე, რომ აი არ შეიძლება რაღაც ეს არ შეიძლება. თითქმის ყველა დადის, ან 24 საათი უყურებს პორნოგრაფიას. ესე ვთქვათ, ან რაღაცას და მე კიდევ ერთი რაღაცას განშემო. მე ვაქვს Facebook-ი
და რის გამოც გახდა ჩემი ყველაფერი ეს პოპულარული. 20,000-მდე გულშემატკივარი მყავს ფანი ჭყალებში. Facebook-ში. ყოველ დღე თითქმის წერენ ქალებიც და მამაკაცებიც. ადრე წერდნენ საზღვარგარეთიდან მარტო იმიტომ რომ მე საზღვარგარეთიდან მქონდა ეხლა 80% არის ქართველები რომლებიც თავაზობენ მე ფულს სექსში ბოლო შემოთავაზება იყო $3,500 რომელიც ჟურნალ რეიტინგში მივეცი მე ინტერვიუ ეს ქალბატონი თავაზობდა თუ მამაკაცი ქალბატონიც და მამაკაცი იმიტომ რომ მე სხვადასხვა ხან ქალებს თავაზობენ მამაკაცებიც რა სოციალური ფენის ქალები არიან რომლებიც შენ $3,500 გთავაზობენ სოციალ არის თითქოს მაღალი დონის, ანუ როგორ გითხრათ, მე არ ვარ კარგად ქართულ კულტურას გაწოცნებული, მაგრამ არიან ცნობილები, მამაკაცებიც და ქალები. ცნობილი ადამიანები შეთავაზობენ $3,500 ხამში. სახელებს არ დავასახელებ გარკვეულ და გამოს. შენ საქართველოში ჩამოხვედი, წლების განმავლობაში ცხოვრობდი ჰოლანდიაში, სადაც პროსტიტუცია არის ლეგალიზებული და ეს ყველაფერი ჯდება ჩარჩოებში. შენ იცი ეს მოდელი, როგორ ხდება ეს ყველაფერი? რამდენი მისაღებია რომ მსგავსი მოდელი გადმოიღონ საქართველოში? თუ მსგავსი არა, დაახლოებული მაინც. ნუ არ ვიცი, ჩემი აზრი რამდენად იქნება მისაღები ხალხისთვის, მაგრამ ვიძახი რომ ბევრად უფრო კარგი იქნება, იმიტომ რომ საქართველოში მე რაც ვნახე ეს არ მიუღებელია ჩემთვის. ძალიან დაბალ დონეზეა ყველაფერი. ყველა თითქმის 90% დადის ქალებთან, ესე ვთქვათ, სექს მუშაკებთან. კი, სექს მუშაკებთან ესე ვიხმაროთ. თორე ქალებთან ურთიერთობა შეიძლება იყოს ეს არა, სექს მუშაკებს გულისხმობ, რომ არ მიდ არ დადის, არა, ინტერნეტი არის ამის კარგი საშუალება. ღამე დავიბადე, გავიზარდე და ისე თემაზე ვაპარაკობ, რომ რაღაცა ბონერო სხვაგან პორნოგრაფია, ან ვეში, ინტერნეტის საფასურს და ერთი თვე დაკმაყოფილებული. პორნოგრაფია, ამ პროფესიას ხრი არა. ტყუილია, მე ვიცი დიდი პლეიბოი, რომელმაც ჩემ თვალში მოხდა ძალიან დიდ მასას ქართული მამაკაცების რა. მე ყველაზე არ ვლაპარაკობ და მე ყველაზე არა, მაგრამ ძალიან დიდ მასას. ამ შემთხვევაში მე არც საკუთარ თავს ვიცავ ვარჯავად მე ზოგადად მამაკაცთან მასაზე ვსაუბრობ რა ჩვენ დასაცავი არ ჭირს არაფერი რა ვიცი ძალიან გთხოვთ რა უკვე რაღაც შეურაცხყოფაზე რაღაცას კიდევ ერთს მე ძალიან მიხარია რომ სოფლიო ჩემპიონი ხარ ევროპის ჩემპიონი ხარ გილოცავ ვამაყობ შენით მაგრამ იცი რა ვიცი რომ ხუმრობითი იყო შენი მოსალმება მაგრამ რაღაც გამომწვევი იყო და პრინციპში ჩვენ არ გვეშინია. კარგი, მე რაღაცას გულისხმობ. ახლა უხები საწინააღმდეგო რაღაცები. რატი? წავე დისკუსიაში ერთი წამი ძალიან გთხოვთ პასუხს. რატი პატივს ხსენ როგორც სპორტსმენს და წარმატებულ ადამიანს თქვენ ოღონდ დამამთავრებინეთ ხო? მე ვიძახი ფაქტს. კარგით? ეს არის ფაქტი. შედით Facebook-ზე და ვნახავთ ყველაფერს რა როგორ არის. მე ერთი წამი რა. ეგ ვერ მივხვდი მოდარ, ანუ რას ნიშნავს რომ იმას გთავაზობენ, იპუტანკეს გთავაზობენ. ეგრე გამოდის. თავაზობენ, ვიღაცამ რომ მე მომწეროსო ძმაო, შენთან სექსი მინდა და $500 გადაგიხდიო, დედის ყველაფერს ვაგინებ. გასაგებია. ერთი წამი გეტყვი რა. მომისმინე გეტყვი რა, მე არ მგონია, რომ მე თანამედროვედ ერთი წამი რა არ ვაზროვნებ და რახან ჰოლანდიაში ან ესპანეთში არ მიცხოვრია, თანამედროვედ ვერ ვაზროვნებ. ეს იქნებოდა ჩემთვის კი ბატონო კონდეს, მაგრამ რატომ ახოებს თავზე და ამბობს რომ 90%-ს აქვს რაღაც კომპლექსი და იმასთან დადის, ეგრე არ არის ძმაო რა. დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემა ამხარი დასრულებული. მადლობა ყველას, ვინც ამ წავე დისკუსიაში მიიღო მონაწილეობა. ჩვენთვის იყო ძალიან რთული ამ გადაცემის მომზადება. რთული იმის გამო, რომ ძალიან ბევრ ადამიანს გააჩნია განსხვავებული აზრი. ჩვენ შევეცადეთ ეთერში წარმოგვედგინა ყველა განსხვავებული აზრი იმ ადამიანების, რომლებიც ამ ლეგალიზაციის მოწინააღმდეგნი არიან და იმ ადამიანებისა, რომლებიც ამ ყველაფერს ემხრობიან. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ეს იყო ყველაზე ცხელი თოქ-შოუ ქართულ სატელევიზიო სივრცეში. ამით ჩვენი საეთერო დრო დიდი ხანია მოიწურა. შევხვდებით ერთმანეთს ერთი კვირის შემდეგ ნახვამდის.